მოგესალმებით. თქვენ უყურებთ სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრის საქართველოს ვიდეო პოდკასტს სახელწოდებით როგორ და რატომ და მე მისი წამყვანი ერეკლე შუბითიძე ვარ. დღეს ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე, ჩვენ ვისაუბრებთ ნატოზე, ნატოს შექმნის ისტორიაზე და რა თქმა უნდა, ნატო-საქართველოს ურთიერთობებზე. ამ მიმართულებით ჩვენ გვყავს ძალიან საინტერესო სტუმარი. დღეს ჩვენი სტუმარი არის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ნატოში ინტეგრაციის დეპარტამენტის ყოფილი დირექტორი და ნატოში საქართველოს ელჩის ყოფილი მოადგილე თორნიკე ფარულავა. ვიდრე გადავიდოდეთ უშუალოდ ძალიან საინტერესო ეპიზოდზე, მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ სიმართლე გაცილებით უფრო რთულად ვრცელდება ვიდრე დეზინფორმაცია, ამიტომ გთხოვთ იაქტიუროთ კომენტარებში, მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები და რა თქმა უნდა გამოიწეროთ ჩვენი, ანუ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის YouTube-ის გვერდი. თითოეული თქვენი ინტერაქცია ჩვენ გვეხმარება ხმა მივაწვდინოთ, რაც შეიძლება მეტ ადამიანს. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. დიდი მადლობა თორნიკეს სტუმრობისთვის. დღეს ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე. შევეხებით ნატოს ისტორიულ კონტექსტში და რა თქმა უნდა შევეხებით ნატო-საქართველოს ურთიერთობებს დამოუკიდებლობის დღიდან პრაქტიკულად დღევანდელობამდე. იმისათვის რომ ჩვენმა მაყურებელმა უკეთ აღიქვას რაზე არის საუბარი, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია იმ პრინციპებზე ვისაუბროთ და იმ გეოპოლიტიკურ კონტექსტზე, რამაც განაპირობა კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე წარმატებული სამხედრო-პოლიტიკური ალიანსის შექმნა. და დავიწყოთ ზუსტად აქედან. როგორ და რატომ შეიქმნა ნატო? დიდი მადლობა ერეკლე მოწვევისთვის და მადლობა რომ ამ თემაზე ამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ამ თემას აკლია აშკარად საზოგადოებრივი განსჯა და მსჯელობა. ნატოს შექმნის ისტორია ძალიან ერთი შეხედვით მარტივი ალგორითმით იწყება. მთავრდება მეორე მსოფლიო ომი, გადის რამოდენიმე წელიწადი და ეს დაპირისპირება ოკუპირებული გერმანიის ტერიტორიაზე იწყება, მაგრამ მერე ფართოვდება და ცალსახა ხდება, რომ კომუნისტური საბჭოთა კავშირი წარმოადგენს ისეთივე საფრთხეს, როგორცაც წარმოადგენდა ფაშისტური გერმანია. ნაციზმსა და კომუნიზმს შორის დასავლური სამყაროსთვის საფრთხის შეფასების კუთხით დიდი განსხვავება არ არის. ამიტომ იწყება მსჯელობა იმაზე, რომ საჭიროა ამ საფრთხისგან დაცვის მექანიზმის შექმნა. ეს გადაწყვეტილება სწრაფი არ არის, მინიმუმ წელიწად ნახევარი, 2 წელიწადი გრძელდება მსჯელობა, როგორ უნდა მოხდეს ამის უზრუნველყოფა და ამის შედეგად იბადება ნატო. ესეთი ცნობილი 3 K-ის პრინციპი არსებობს ნატოს შექმნის ძირეულ მიზეზებთან დაკავშირებით, რომ keep Americans in, რაც ნიშნავს იმას, რომ ევროპისთვის ცალსახაა, რომ სამხედრო საფრთხის შეკავება ამერიკელების მონაწილეობის გარეშე ძალიან გაუჭირდებათ. საბჭოთა კავშირიდან მომდინარე სამხედრო საფრთხე იმდენად მასშტაბურია, რომ ამის დამოუკიდებლად თუნდაც გაერთიანებული ევროპული ძალით შეკავება ძალიან რთული იქნება. ეს არის პირველი მიზეზი და ამისთვის იქმნება ტრანსატლანტიკური ალიანსი, რომ აშშ-ის ჩართულობა ევროპის კონტინენტზე ევროპული ქვეყნების უსაფრთხოების დასაცავად უზრუნველყოს და ამ მიზნით ევროატლანტიკური ალიანსი იდეალური გზა არის ამერიკა და კანადა ერთვებიან კოლექტიური თავდაცვის შეთანხმებაში საბჭოთა ევროპულ ქვეყნებთან ერთად. იქმნება უნიკალური მექანიზმი, ეს არის მეხუთე მუხლი, რომელიც კოლექტიური თავდაცვის შეთანხმებები იქამდეც არსებობდა, მაგრამ მაინც უნიკალურია თავისი რაოდენობის მხრივ იმ წუთას და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ
ეს სამხედრო ალიანსი 59 წელს შეიქმნა და მეხუთე მუხლი დაიწერა 59 წელს და დღემდე არ ჩასწორებულა. ეს ცალსახად მიუთითებს იმაზე, რომ ფუნდამენტური პრინციპი, რის გარშემოც გაერთიანდა ალიანსი, იყო სწორი. ეხლა დანარჩენ 3K-ზე რო ვიზო 3K, 3K-ის პრინციპი რო იყო, ანუ keep Americans in, keep Germans down, რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს ალიანსის შექმნისას ეს აქტუალური საკითხია, რომ გერმანელების ანუ ომი ახალ დამთავრებულია და გერმანელების სამხედრო ამბიციების კონტროლი ჯერ კიდევ აქტუალური საკითხია ევროპაში, ამიტომ keep Germans down ისევ აქტუალურად განიხილება ნატოში და ნატო ამის მექანიზმია და ამისთვის გარკვეული მექანიზმები ისედაც შეიქმნა ნატოს გარეთაც მოიხსენებათ გერმანიას მნიშვნელოვანი შეზღუდვები ჰქონდა საკანონმდებლო დონეზე დაწესებული, მაგრამ ნატოც ერთგვარი ინსტრუმენტი იყო ამისთვის, რომ გერმანია მოექციათ რაღაც ჩარჩოებში და საერთო მაგიდის გარშემო, მრგვალი მაგიდის გარშემო მჯდარიყო ეს ქვეყანაც და ამითი უზრუნველყოთ ის, რომ აღარ განმეორდებოდა ის შეცდომები, რაც იქამდე მოხდა და მესამე K ამაში არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ალბათ keep Russians out. ანუ მიზანი არის ის, რომ უზრუნველყოთ, რომ რუსები სამხედრო გზით ევროპის დაპყრობას და კომუნიზმის ექსპანსიას არ განახორციელებენ. ეს არის კონტექსტი მერე იზრდება ეს ალიანსი, როგორც ხედავთ წლების განმავლობაში, მაგრამ ეს კონტექსტი ახლა keep Germans down შეიძლება მოძველდა და არააქტუალური გახდა რაღაც პერიოდის მერე ცალსახად, მაგრამ დანარჩენი 2K, ანუ keep Americans in and Russians out, ანუ შევინარჩუნოთ ამერიკელები კონტინენტზე და უზრუნველყოთ, რომ რუსები წინ არ მოდიან, დღემდე აქტუალურია, ისეთი აქტუალურია, როგორც არასდროს აქამდე და რაც მთავარია, ამ მიზანს ალიანსმა წარმატებით გაართვა თავი. ესე შეიქმნა ეს ალიანსი, დღემდე ფუნქციონირებს, საფრანგეთის რაღაც ეპიზოდურ გამოთიშვას სამხედრო სტრუქტურიდან თუ არ ჩავთვლით, ჯერ არავინ გამოსულა, მხოლოდ შესრულები გვინახავს. რაც ნიშნავს, რომ წარმატებული იყო ჩემი აზრით. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა და ცივი ომის პერიოდში ძალიან დაძაბული სიტუაცია კი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ცივი ომი დასრულდა საბჭოთა კავშირის დაშლით. როგორც უკვე თქვი, ერთ-ერთი ძირითადი K იყო keep Russians out. საბჭოთა კავშირის შემდეგ შეიცვალა თუ არა რამე ნატოს მიდგომებში რუსეთის მიმართულებით და თუ შეიცვალა რა მიმართულებით მოხდა ეს ცვლილებები? კი, რა თქმა უნდა შეიცვალა. ცივი ომის დასრულებამ ნატოში დაიწყო პირველი დიდი, ასე ვთქვათ, გადალაგება, რეფორმა თუ შეიძლება ასე ითქვას. ცივი ომის დასრულებისთანავე ნატომ დაიწყო სპეციალური მექანიზმების შემუშავება, რათა ამ რუსეთთან პირველ რიგში და დანარჩენ ქვეყნებთან, რომლებიც საბჭოთა კავშირის და ვარშავის პაქტის მონაწილეები იყვნენ, მათთან რაღაც ტიპის ურთიერთობა ჩამოეყალიბებინა. ეხლა არ ვილაპარაკებ ბევრს და ამას დაარქვა პარტნიორობის ფორმატები. და ეს ფორმატები ძალიან აქტიურად ვითარდებოდა 2000-იანი წლების დასაწყისამდე კი არა 2000-იან წლებშიც კი. ეს პროცესები, ეს ფორმატები, ანუ პარტნიორობის ფორმატებს ნატო აქტიურად არ ვითარებდა 2003, 2004, 2005 წლამდე. მაგ პერიოდში ეს ტენდენცია შენელდა, რასაც თავისი მიზეზები ჰქონდა, ჩემი აზრით, მაგრამ მაგას ეხლა ერთ წამში შევეშვათ. მთავარია იმის ჩვენება, რომ ცივი ომის დასრულებისთანავე ნატო ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ იმ თავის ყოფილ მოწინააღმდეგეებთან, რომლებსაც შეიძლება რაღაც სამიზნე ოპტიკის მეშვეობით უყურებდნენ ერთმანეთს სამხედროები აქამდე, ამ სამხედროებს ერთმანეთთან ესაუბრათ. იქმნება ევროატლანტიკური პარტნიორობის საბჭო,
იქნება პარტნიორობა მშვიდობისათვის პროგრამა, პირველი არის პოლიტიკური დიალოგის ფორმატი, მეორე არის პრაქტიკული დიალოგი, ეგრეთ წოდებული PFP. ეს არის საერთო ყველასთვის მთელი ვარშავის პაქტი მონაწილეობს და თითქმის მთელი პოსტსაბჭოთა სივრცე ამეებში და რუსეთისთვის იქნება განსაკუთრებული ფორმატები, რუსეთთან ინდივიდუალურ დიალოგს იწყებს ნატო ამ ფორმატების გარეთ, ამ ფორმატებში რუსეთიც მონაწილეობს, მაგრამ ამ ფორმატების გარეთაც იწყებს დიალოგს ნატო რუსეთთან და ცდილობს მაქსიმალურად რომ რუსეთისგან შექმნას პარტნიორი. ეს მცდელობა ძალიან დიდხანს გრძელდება და ამაზე მე მოგვიანებით ვილაპარაკოთ დღეს ამის იმაზე, მაგრამ ცალსახა ნატო-რუსეთის საბჭო იქნება მოგვიანებით, ანუ მოგვიანებით შემდგომ ნატო-უკრაინის საბჭოც იქნება და კარგახანი ეს მხოლოდ ეს ორი ფორმატი არსებობს, რომ ინდივიდუალური საკონსულტაციო ფორმატი, რომელსაც ნატო ქმნის პოსტსაბჭოთა სივრცეზე არსებულ ქვეყნებთან. და მე მოგვიანებით ნატოს ეს კომისიები, ნატო-რუსეთის კომისია საბჭო იმას რა ქვია, არასებობას წყვეტს მართალია, მაგრამ იმის დავიწყება არაფრით არ შეიძლება, რომ ცივი ომის დასრულებისთანავე ნატომ გადადგა არაერთი ნაბიჯი იმ მიმართულებით, რომ რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზაცია მოეხდინა, რუსეთი გამოეყვანა თავისი მხრივ მისი საფრთხეების ზონიდან და აღარ ჩაეთვალა რუსეთის საფრთხეთ და მეორეს მხრივ რუსეთს არ ჩაეთვალა ნატოს საფრთხეთ. ეს პერიოდი შეიძლება მოვიაზროთ თანამშრომლობითი უსაფრთხოების პრინციპის დასაბამად. თანამშრომლობითი უსაფრთხოების პრინციპი ახლა 90-იან წლებამდე არსებობდა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ ჩრდილოეთ ნახევარსფეროში უსაფრთხოების უზრუნველყოფის ძირითადი ინსტრუმენტი იქამდე იყო შეკავების პოლიტიკა. იქამდე იყო, რომ მე ვიარაღდები მაქსიმალურად, შენი იარაღდები მაქსიმალურად და ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ შორის ომი არ ხდება. შემდგომ ამას ემატება ბირთვული არსენალი, რაც ქვაკუთხედი ხდება ევროატლანტიკურ სივრცეში შეკავების პოლიტიკისა და ცალსახაა, რომ ამ ორ ბლოკს შორის ომი ბირთვულ არმაგედონს გამოიწვევს, შესაბამისად ამ ომს ორივე მხარე თავს ანებებს. შეკავების პოლიტიკა ასე მუშაობს. ცივი ომის დასრულების შემდგომ ნატო თვლის, რომ ბირთვულ და გამალებულ შეიარაღებაზე აქცენტი მოხსნას და გადაიტანოს აქცენტი თანამშრომლობით უსაფრთხოებაზე. ამ კონტექსტში იქმნება რაღაცა სხვადასხვა ფორმატები, EUTO იქმნება როგორც ასეთი ვითარდება თანამშრომლობითი უსაფრთხოების მნიშვნელოვან ფორმატად და ნატო ცდილობს, რომ ნატოს შიგნით შექმნას თანამშრომლობითი უსაფრთხოების ფორმატები, სწორედ ეს არის ევროატლანტიკური პარტნიორობის საბჭო. და ამაში რუსეთი აქტიურად მონაწილეობს. ყველაზე საინტერესო ის არის, რუსეთი ამ ყველაფერში დიდი ენთუზიაზმით ერთვება თავის დროზე. და მონაწილეობს ამ იმებში, ამ სისტემების მონაწილე ჩვენ საქართველოს ხვდებით ეტაპობრივად მოგვიანებით. არც ისე მოგვიანებით, სხვათა შორის 90-იანების დასაწყისიდანვე. მაგრამ ცალსახაა, რომ ეს სისტემები იქმნება იმისთვის, რომ პირველ რიგში რუსეთთან და გარდა ამისა იმ ქვეყნებთან, რომლებიც საბჭოთა კავშირის დაშლის და ცივი ომის დასრულების შემდგომ დამოუკიდებლები გახდნენ, ამ ქვეყნებთან არა შეკავების და არა თქვათ ბირთვული არსენალის ენაზე ვისაუბროთ, არამედ თანამშრომლობითი უსაფრთხოების პრინციპი დავნერგოთ, ვილაპარაკოთ და განვიხილოთ ერთმანეთის უსაფრთხოების გამოწვევები და ვნახოთ საკონსულტაციო რეჟიმში თუ შეგვიძლია ამ პრობლემების გადაჭრა. კი ბატონო. ძალიან საინტერესო არის თვითონ რუსეთის და ნატოს ურთიერთობა, რაც ვახსენეთ ნაწილობრივ და 90-იანებიდან რომ დაიწყო, როგორც ვთქვით, აი partnership for peace და ასე შემდეგ, სხვადასხვა ქვეყნებთან, მათ შორის რუსეთთანაც, სადღაც 2005 წლისთვის უკვე შენელდა და რამ განაპირობა ეს შენელება?
ანუ შენელება ცალსახად განპირობებულია რუსეთის ქცევის ცვლილებით. პუტინის ხელისუფლების გაძლიერებით და რუსეთში ეკონომიკური სიტუაციის სტაბილიზაციის შემდგომ და კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია რუსულ ენერგომატარებლებზე ევროპის დამოკიდებულების ზრდასთან ერთად იზრდება რუსული ამბიციები. იზრდება თუ არა რუსული ამბიციები, რთულდება ურთიერთობა ნატოსა და რუსეთს შორის. მაგრამ ასევე უნდა ითქვას, რომ ნატოს მხარეს ხედვა რუსეთისა სამწუხაროდ ძალიან დიდხანს არ იცვლება. ევროპაში ძალიან თავისებური პროცესები მიდის ცივი ომის დასრულების შემდგომ უსაფრთხოების და სამხედრო პოლიტიკურ განზომილებაში. ანუ ამ ადამიანებს ჯერ მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდგომ ომი არ უნახავთ რეალურად. ფრაგმენტულად ბალკანეთის ომები ხდება 90-იანებში, მაგრამ ეს ომები არის მცირე მასშტაბიანი და დიდ კონტინენტურ ევროპას არ ეხება. ანუ ომი აღარ უნახავს საზოგადოებას, მხოლოდ ეკონომიკური წინსვლა არის ბოლო რამდენიმე ათწლეულია, მათი ცხოვრების ხარისხი მხოლოდ იზრდება, საბჭოთა კავშირი დაიშალა, ცივი ომი დამთავრდა და ცალსახა ხდება, რომ თითქოს საფრთხე აღარ არის. რაში გვჭირდება სამხედრო ალიანსები, რაში გვჭირდება ამხელა თავდაცვის დანახარჯები. ჩვენ ვხედავთ თავდაცვის ხარჯების რადიკალურ კლებას. ჩვენ ვხედავთ, რომ ის ნატოს 2%-იანი ერთიანი მთლიანი შიდა პროდუქტის 2% რომ უნდა იხარჯებოდეს თავდაცვაზე, არათუ ამ ზღვარს ვერ აკმაყოფილებს წევრების უმეტესობა 90-იანებში და 2000-იანებში განსაკუთრებით 90-იანებში იწყება ეს ტენდენცია კლებისა და 2000-იანებში პიკს აღწევს. არამედ 1%-ს ცდება ქვემოთ ბევრი ქვეყანა. ანუ საფრთხის შეგრძნება მიზერულია. და განსაკუთრებით მიზერულია რუსეთიდან მომდინარე საფრთხის შეგრძნება. კიდევ ერთხელ თავდაცვის ბიუჯეტები ყველაზე კარგად აჩვენებს ამას. ევროპელი პოლიტიკოსები ვეღარ ახერხებენ საკუთარ ამომრჩეველს დაუმტკიცონ, რომ სურვილიც ბევრს არ უჩნდება, რაც მართალია, მაგრამ ის მცირედი, ვინც ცდილობს დაუმტკიცოს მოსახლეობას, რომ საფრთხე გვაქვს, რეალური საფრთხე გვაქვს და ამ საფრთხისგან უნდა დავიცვათ თავი და ამიტომ უნდა გქონდეს თავდაცვის ბიუჯეტები, ძალიან არაპოპულარული ხდება. ზოგადად ხო ასეა, რომ ნეგატიური სურათის მიღება არავის არ უნდა და არავის არ მოსწონს. მოსახლეობას ურჩევნია თუ შენ ეტყვი, რომ ყველაფერი კარგად არის, რუსეთზე მომდინარე საფრთხე აღარ არსებობს. ჩვენი ეკონომიკა ვითარდება, ჩვენ წინ მივდივართ, ამიტომ თავდაცვის ხარჯი იზრდება, იკლებს და იზრდება სოციალური ხარჯები, იზრდება ინფრასტრუქტურული ხარჯები და ასე შემდგომ, მაგრამ ამ ინფრასტრუქტურას უსაფრთხოება რომ ჭირდება, იმ ადამიანს პირველ რიგში უსაფრთხოება რომ ჭირდება განვითარებისთვის და ის ეკონომიკური წინსვლა, რაც დღეს არის, იმის შედეგია, რომ ჩვენ უსაფრთხოება გვქონდა ამდენი 10 წლეულის განმავლობაში. ეს რომ ერთმანეთთან არის დაკავშირებული, ამის შეგრძნება ქრება. ერთადერთი გამონაკლისი ამ კუთხით არიან აღმოსავლეთ ევროპული ქვეყნები და ნატო-რუსეთის ურთიერთობის გაუარესებაზე დავიწყეთ ეს კითხვა და რო დაუბრუნდათ ისევ იმას, ნატო-რუსეთს შორის ურთიერთობების გაუარესებას არ დავარქმევდი ამას. გაუარესება არ იყო ეს. ეს იყო უბრალოდ იმ აღმავალი ხაზის დასასრული, რომელიც 90-იანებიდან დაიწყო და მხოლოდ ვითარდებოდა. რუსეთსა და ნატოს შორის ურთიერთობები მხოლოდ ვითარდებოდა. მხოლოდ წინ მიდიოდა.
ეს წინსვლა ჩერდება რაღაც მომენტში აი 2000-იანების დასაწყისში და ეს განპირობებულია ორი ფაქტორით. ერთი არის რუსეთის ქცევა თავად და მეორე არის აღმოსავლეთ ევროპელების გაწევრიანება, რომლებიც იქამდე წევრები არ იყვნენ, დიდი გაფართოება ხდება 2004-ში მოგეხსენებათ, Big Bang-ს ეძახიან ამას და დიდი გაფართოების შედეგად შემოდიან აღმოსავლეთ ევროპელები და შემოაქვთ რუსეთის ხედვის სხვა პერსპექტივა, რომ ეს არ არის ის პარტნიორი, რომელიც თქვენ გონიათ, მისი ნდობა არ შეიძლება და უნდა ვიყოთ ფრთხილად. მიუხედავად ამისა, ისინი ამინს შიგნით ვერ ცვლიან, მაგრამ რაღაც ზეგავლენას პროცესებზე ახდენენ. ამაზე თუ მერეც ვილაპარაკოთ, რუსეთისადმი ნატოს დამოკიდებულება სამწუხაროდ არ იცვლება 2022 წლამდე. კი. აი ზუსტად ამაზე მინდოდა ახლა გაგვემახვილებინა ყურადღება, რომ თითქოს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ამერიკაშიც და დასავლეთ ევროპაშიც ძალიან დიდი ენთუზიაზმით უყურებდნენ მომავალს, რომ რუსეთი გახდება ლიბერალური დემოკრატია, ჩაერთვებიან მსოფლიო ვაჭრობაში, აღარ იქნება საჭირო სამხედრო ხარჯების გაზრდა და სხვადასხვა ტიპის პრობლემებს ერთადაც კი გადაწყვეტენ. მაშინ მახსოვს 2001 წელს ტერორიზმთან ბრძოლის მიმართულებით პუტინმა ძალიან დიდი მხარდაჭერა გამოხატა საჯაროდ, რომ იმიტომ რომ თვითონ ჩეჩნეთში ომი ქონდა მონათული როგორც ტერორიზმის წინააღმდეგ ომი და ეს ერთიან PR-ში გაატარა, ასე ვთქვათ. და ზუსტად ეს არის, რომ ეს ხედვა მომავლის, რომ აი რუსეთი დემოკრატიული გახდება და იქ არჩევნები იქ ისა ცოტა ხანი შეუწყოთ ხელი იელცინს, ცოტა ხანი პუტინსაც შეუწყოთ ხელი იქნებ რაღაცა დასტაბილურდეს, არც 2008 წელს შეიცვალა ეს რაც ჩვენ ტყავზე ვიწვნიეთ, ასე ვთქვათ. არც 2014-ში შეიცვალა, საბოლოო ჯამში 2022 წელს მოხდა ამის გადახედვა და მიუხედავად ამისა რაღაც ცვლილებები პატარ-პატარა არა ხედვის თვალსაზრისით, იმიტომ რომ 2017 წელს თუ არ ვცდები უკვე რუსეთი პრიორიტეტებიდან ნელ-ნელა ქვემოთ ჩამოჩოჩდა ტერორიზმი, ჩინეთი, კიბერ საფრთხეები, ჰიბრიდული საფრთხეები წარმოიწია. ხო, ეგ ტრამპის ადმინისტრაციის დამსახურება უფრო ვიდრე ნატოს კოლექტიური გადაწყვეტილება. გასაგებია. ესეც ძალიან საინტერესოა. და მოდი განვიხილოთ თითოეული ეტაპი. 2008 წელი, როდესაც რუსეთის ღია აგრესია დაფიქსირდა და მერე გავაგრძელოთ სხვა თემებით. ხო, კი ბატონო, რუსეთის ჩართვა, ცოტა უკან წავალ 11 სექტემბრი დავიწყებ. 11 სექტემბერი იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ალიანსმა გააქტიურა მეხუთე მუხლი, პირველად ჩაირთო მეხუთე მუხლი 11 სექტემბერს. ამას იმიტომ ვამბობ, რომ წარმოვაჩინო, რამდენად მნიშვნელოვანი იყო 11 სექტემბერი ევროატლანტიკურ სივრცეში უსაფრთხოების პოლიტიკის გადააზრების კუთხით. ცალსახა გახდა, რომ ასიმეტრიული საფრთხეები ძალიან მნიშვნელოვანია და შეიძლება იმაზე მნიშვნელოვანი იყოს, ვიდრე კონვენციური სამხედრო საფრთხე. პირველად რთავს ალიანსი მეხუთე მუხლს და რაც მთავარია, შემდგომ მიდის ავღანეთში ოპერაციის განსახორციელებლად. ავღანეთში ნატოსთვის ოპერაციის დაწყება იყო ურთულესი გადაწყვეტილება. ეს არ იყო მარტივი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არათუ ალიანსის ტერიტორია არ იყო, არათუ მის სამეზობლო არ იყო, ახლო სამეზობლოც კი არ იყო. და დასაწყისში ვილაპარაკე იმაზე, რომ ვაშინგტონის ხელშეკრულება დაიწერა 1959 წელს და არც ერთხელ არ ჩასწორებულა მეთქი და ამ ხელშეკრულების უნიკალურობა და ღირსეულება იმაშია, რომ ის ზუსტად განსაზღვრავს, რისთვის არის ალიანსი შექმნილი. ის ზუსტად განსაზღვრავს მის ფუნქციას, რომ მისი ფუნქცია არის წევრი ქვეყნების უსაფრთხოების უზრუნველყოფა და წერტილი. არაფერი ნაკლები, არაფერი მეტი. ამიტოა მნიშვნელოვანი, რომ ის როდესაც ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ რომ რუსეთი რომ ცდილობს აგრესიულ სამხედრო ალიანსად წარმოაჩინოს ნატო, ეს ფუნდამენტურად მცდარი მიდგომა და დეზინფორმაციული მიდგომა, იმიტომ რომ თუ ამ ალიანსს აღიქვამ
მისი დამფუძნებელი დოკუმენტის და იმ ჩარჩოს მიხედვით, რის მიხედვითაც ეს ალიანსი ფუნქციონირებს, თავდასხმამ აპრიორი გამორიცხულია მისი შინაარსით. მაგრამ დაუბრუნდეთ ავღანეთს და ტერორისტთან ბრძოლას. ტერორიზმი იყო უკიდურესად ახმული იყო უკიდურესად მძიმედ, იმიტომ რომ ამ მასშტაბის თავდასხმა არა თუ ამერიკაზე, არც ერთ წევრ ქვეყანაზე მეორე მსოფლიო ომის შემდგომ არ მომხდარა. ამ რაოდენობის ადამიანი არავის არ დაღუპვია და მით უმეტეს მშვიდობიანი მოსახლე და არა მოქალაქე და არა სამხედრო. შესაბამისად ეს ძალიან დიდი შოკი იყო ალიანსში. და შემდგომ გადაწყდა ავღანეთში წასვლა. ავღანეთში წასვლა ძალიან რთული გადაწყვეტილება იყო. ძალიან სერიოზული დებატები იყო ავღანეთთან მიმართებაში, შიგნით როგორ უნდა მომხდარიყო და რა უნდა მომხდარიყო. ესეც კი დადგა საკითხი, რომ როგორც წეგან თქვი, ავღანეთი რადიკალურად out of area გამოდიოდა, ანუ სამეზობლოც კი არ იყო, რა. და შესაბამისად ბევრი მოწინააღმდეგე ყავდა, მაგრამ ესეთი ფრაზა გაჩნდა იმ პერიოდში ნატოში, რომ out of area or out of business. ანუ თუ ნატო ვერ მოახერხებდა ეპასუხა ტერორიზმისთვის იქ სადაც ის იბადებოდა და ვითარდებოდა და შემდგომ მას ესხმოდა გარედან თავს, მისი აქტუალურობა იმ პერიოდში, იმ კონტექსტში, რომელიც წეგან ვილაპარაკეთ, რომ სამხედრო საფრთხეებზე აქცენტი მოხსნილია, შეგრძნება არსებობს, რომ სამხედრო საფრთხე აღარ არის კონვენციური და ესე ტანკით იმაში, რა ქვია, პარიზში აღარავინ შემოგრიალდება, გგონია, ამ ვითარებაში მთავარი საფრთხე, რომელმაც ყველაზე მეტი შენი მოქალაქე მოკლა არის სადღაც შენი არეალის გარეთ და შენ იმიტომ რომ შეზღუდული ხარ შენი შესაძლებლობებით ამ არეალის გარეთ არ გადიხარ, ნიშნავს რომ არაადეკვატური ხარ. ნიშნავს რომ მოძველებული ინსტრუმენტია უკვე და მას შეცვლა ჭირდება და აი ეს რო არ მომხდარიყო, რომ out of area or out of business, ალიანსმა გადაწყვიტა დაეწყო ოპერაცია. ეს ოპერაცია უკიდურესად კომპლექსური იყო, რთული ოპერაცია იყო ყველა განზომილებაში. ამიტომაც რუსეთის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო გეოგრაფიული სიახლოვის გამო. და მარტო რუსეთის ჩართულობაზე არ არის, იქ ცენტრალურ აზიაზეა საუბარი, სადაც რუსეთის გავლენა ძალიან დიდი იყო და რუსეთის გავლენის გარეშე ამ ქვეყნების თანამშრომლობაც ალიანსთან რთული იქნებოდა. შესაბამისად იმ წუთას რუსეთის მიერ გაწეულმა დახმარებამ, რომელიც საკმაოდ სიმბოლური იყო, მოდი რეალობა ვთქვათ, საკმაოდ სიმბოლური იყო და ყველაზე მნიშვნელოვანი შეიძლება იყო სამოქალაქო დანიშნულების ტვირთების გატარება რუსეთის ტერიტორიაზე სარკინიგზო გზით, ეს იყო მაქსიმუმი, რაც იმ წუთას რუსეთმა გააკეთა. მიუხედავად ამისა, ეს ნატოში ძალიან დადებითად იქნა აღქმული და ამ პერიოდში რუსეთის იმიჯზე საუბარი ნატოში ძალიან ჭირდა. დაახლოებით ამ პერიოდს ემთხვევა მალეა 2008 წელი. ხო? შესაბამისად 2008 წელს მოვლენები ძალიან თავისებურად ვითარდება. ჯერ კიდევ მიმდინარე აქტიურ ფაზაშია მცდელობა რუსეთისგან ღირსეული პარტნიორის შექმნისა და ამ დროს უცებ ხდება მოვლენა, რომელიც რუსეთს ფარდას ხდის. ამ დროს ხდება მოვლენა, რომელიც რუსეთს აშიშულებს, რომ ეს რაღაც დემოკრატიული ქვეყანა კი რა ჩვეულებრივი აგრესორია, თუ დაჭირდა გადაუვლის ვისაც გინდა სამხედრო ძალას გამოიყენებს ქვეყნის გარეთ, პრობლემა არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ნატო იყო ერთადერთი ორგანიზაცია, რომელმაც 2008 წელს რუსეთთან ურთიერთობები გააჩერა და ესეთი დათქმა მოხდა, რომ no business as usual, სანამ საქართველოს სიტუაცია არ შეიცვლება. გააჩერა ნატო-რუსეთის საბჭო, გააჩერა სამხედრო თანამშრომლობის ფორმატები.
მოგვიანებით გახსოვთ შეიცვალა ამერიკაში ადმინისტრაცია, მოდის ობამა და გახსოვთ ალბათ ის რესეთის კნოპკა ღილაკი, რომელიც ჩააქვს, რომელსაც არასწორად აწერია, რუსულად არწერა, ჩააქვს კონდოლიზა რაის, არა, კონდოლიზა რაისი არის. ჰილარი კლინტონს მაპატიეთ, კონდოლიზა რაისი არისო. ჰილარი კლინტონს ჩააქვს მოსკოვში და იწყება რუსეთს შორის ურთიერთობების გადაწყვეტვა და ამ გადაწყვეტვის კონტექსტში 2008 წლის ომის აქტუალურობა იკარგება. სხვანაირად რომ ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ნატომ 2008 წელს საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიაზე რეაქცია მისცა, ისევ გაყოფილი იყო ალიანსის შიგნით აზრი, ისევ აღმოსავლეთ ევროპელები სხვა აზრზე იყვნენ რადიკალურად და დასავლეთ ევროპელები სხვა აზრზე იყვნენ. და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ეს ის პერიოდია, როდესაც რუსულ გაზზე დამოკიდებულება და რუსულ ნავთობზე დამოკიდებულება ჯერ კიდე აღმავალ ტენდენციაშია. შესაბამისად, ევროპული ეკონომიკებისთვის, რომლებიც ისედაც კარგად ვითარდებოდა, იაფი რუსული გაზი ძალიან მნიშვნელოვანია. და 2008 წელს საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული აგრესიის მენეჯმენტი როგორღაც ხდება, როგორც გახსოვთ, ევროკავშირის მეთაურობით ხდება ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დადება, რომელსაც რა თქმა უნდა რუსეთი არასრულებს ცნობილ 12 პუნქტიან შეთანხმებას, მაგრამ მიუხედავად ამისა, საქართველოს სიტუაციის მენეჯმენტი ხდება რაღაცნაირად, გახსოვთ ალბათ ჩვენ ფინანსურ დახმარებას ვიღებთ დიდს იმისთვის, რომ ომის შედეგები აღმოფხრაში დაგვეხმაროს, ვიღებთ გარდა ამისა გარკვეულ თანამშრომლობის განვითარებას რაღაც მიმართულებებით, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მაგრამ პარალელურად გადაწყვეტილება მიიღება, რომ რუსეთთანაც ურთიერთობა გადაიტვირთოს და დაუბრუნდეს თანამშრომლობით ფორმატს. მე ესე ვამბობ ხოლმე, რომ 2008-ში დარეკა მაღვიძარამ და აი ტელეფონზე მაღვიძარას სნუზის კნოპკა რო აქვს. აი ეს ღილაკი გამოიყენეს წევრმა ქვეყნებმა და დასავლეთმა ზოგადად. თითქოს თვალიდან ხუთი. ხო, გააჩუმეს ეს მაღვიძარა. ამ მაღვიძარამ 2014 წელს მეორედ დარეკა. და მეორედაც გააჩუმეს სამწუხაროდ. კი. და ამან ჩემი აზრით მიგვიყვანა 2022 წლამდე. ასე რომ ქართველებმა საკუთარი თავი აქ მარტო არ უნდა ვიგრძნოთ. უკრაინელებმა ჩვენზე მძიმედ იწვნიეს აი ამ მე ვეძახი თვითიმედოვნებას ამას. თვითიმედოვნების ფასი, რომ რუსეთისგან პარტნიორი შეიქმნებოდა. კი. რუსეთიც ძალიან აქტიურად მუშაობდა დეზინფორმაციის მხრივ და ინფორმაციულ ველზე შეიძლება ითქვას 2008-ში მანამდეც მერე 2014-ში განსაკუთრებით, რომ ყველანაირი საინფორმაციო წინაპირობა შეექმნა იმისთვის, რომ დასავლეთს თავი მოეტყუებინა, ასე ვთქვათ, რომ რუსეთი მაინც პარტნიორი არის, იქ რაღაც გეოპოლიტიკური შიდა პრობლემები არის, რაღაც პოსტსაბჭოთა სივრცეში, რომელიც ჩვენ არ გვეხება და ძალიან ბევრმა დასავლეთ ევროპულმა ქვეყანამ, რომელიც აი ძალიან შორს არის ამ რუსული თემებისგან, აი რუკაზეც რო ვერ იაზრებენ რამდენ საფრთხეს, ვერ ხედავენ საფრთხეს, ძალიან მარტივად მიიღო ეს ყველაფერი. დეზინფორმაციის თემებზე მინდა გადავიდეთ, სანამ გავაგრძელებთ დეტალებში 14 და 22 წლის ამბებს. ერთი ყველაზე დიდი დეზინფორმაცია მითი, ასე ვთქვათ, რაც ვრცელდება ნატოზე არის, რომ ნატომ პირობა დადო
რომ არ გაფართოვდებოდა და რუსეთი ძალიან აქტიურად უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე ხშირად ავრცელებს ამ ინფორმაციას, რომ გორბაჩოვს მისცეს პირობა იმისი, რომ ნატო არ გაფართოვდება და ამაზე უკვე ლაპარაკი დასავლეთშიც კონკრეტულმა მედია პიროვნებებმა თუ კონკრეტულმა ანალიტიკოსებმაც დაიწყეს, რომ ეს პირობა ირღვევა და რუსეთის აგრესია მაგედან არის განპირობებული. რამე საფუძველი ამ მითს აქვს, არის ეს რეალობაში დაფუძნებული თუ ეს თავიდან ბოლომდე მოგონილი მითი არის? ანუ, ხაიცით როგორ არის? გორბაჩოვს ჭიქა ღვინით ან ჭიქა შამპანურით ხელში ვიღაცამ ყურში რაღაც ჩაშურჩულა. ამის შესახებ ინფორმაციას მხოლოდ რუსები ფლობენ. მეტი დანარჩენს მეორე მხარემ, რომელმაც ეს შეთანხმება უნდა აღიაროს. მეორე მხარე ასეთ შეთანხმებას ვერ პოულობს ვერსად ისტორიაში. შესაბამისად მოგეხსენებათ საერთაშორისო ურთიერთობებში და განსაკუთრებით საერთაშორისო პოლიტიკაში ფურცელზე თუ არ არის გადატანილი რაიმე ამ შეთანხმებას ეხა რა თქმა უნდა შეთანხმებას ჯელტმენულ შეთანხმებას რაღაც ფასი აქვს, მაგრამ ისეთ საკითხზე როგორიც არის არ ვიცი ამის ნახევარი ევროპის მომავალი და ბედი ასეთ საკითხზე არავინ რუსეთს შეთანხმებას არ დაუდებდა დახურულ კარს მიღმა იმის ხელის ჩამორთმევით და საიდუმლოდ ასეთი შეთანხმება რომ არსებულიყო და დასავლეთში ვინმე ასეთ შეთანხმებაზე მზად რო ყოფილიყო ამას რუსები აუცილებლად ფორმალიზაციას ამისას მოახდენდნენ აუცილებლად ამას ფურცელზე გადაიტანდნენ და ასეთი შეთანხმება ფუნდამენტურად ეწინააღმდეგება ქვეყნის სუვერენიტეტის პრინციპს, რომ ქვეყანა თავად წყვეტს იმას, თუ რა სამხედრო ალიანსებში გაწევრიანდეს ან არ გაწევრიანდეს. შესაბამისად, ამდაგვარი შეთანხმების არსებობა, ჩემი აზრით, თავისთავად რუსული დეзინფორმაციული ნარატივის ნაწილია და მეტი არაფერი. ეს ერთი და მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არ ვიცი ეხა თვითონ საფრთხის აღქმაზე მინდა ვისაუბროთ და იმაზე რატო ეწინააღმდეგება რუსეთი ნატოს გაფართოებას. აი რა არის პრობლემა? ესე რომ შევხედოთ, რატო არ ეწინააღმდეგება, არ ვიცი, შვეიცარია ან ავსტრია რატო არ ეწინააღმდეგება ნატოს გაფართოებას? ან რა ვიცი, ნებისმიერი სხვა ქვეყანა რატომ არ ეწინააღმდეგება მაროკო რატომ არ ეწინააღმდეგება ნატოს გაფართოებას? რატო ეწინააღმდეგება რუსეთი ნატოს გაფართოებას? ანუ რა არის რუსეთისთვის? ანუ თუ ნატოს აღვიქვამთ ინსტრუმენტად, ეს ინსტრუმენტი მაშინ დარეგულირებულია მისი ფუძემდებლური დოკუმენტების მიხედვით, ხო? არც ერთ ნატოს არც ღია, არც დახურულ, არც სამხედრო, არც პოლიტიკურ, არც სამართლებრივ დოკუმენტში არ არის გათვალისწინებული ინსტრუმენტი, როგორ შეიძლება დაესხას ნატო თავს ვიღაცას. ამის გეგმა ბუნებაში არ არსებობს. ანუ თუ შენ თავს არავინ არ თუ ზუსტად იცი რომ ეს და იმის აღქმაც არ არსებობს აქამდე ხო რომ ნატო ვიღაცას თავს დაესხა ხო ეხლა ავღანეთში თავდასხმას სერბიას იყენებენ ხოლმე რუსები ძალიან ხშირად და კოსოვოს ამბავს. ბალკანეთს იყენებენ მაგ თემაზე ეხლა ძალიან ლეგალისტური იქნება რომ შევიდეთ დისკუსიაში, მაგრამ მაგ თემაზე ყველაზე ისეთი რა ქვია ცალსახა არგუმენტი არის საერთაშორისო სასამართლო, რომელიც გაეროს მიერ იყო სანქციონირებული, რომელმაც მოგვიანებით დაადასტურა, რომ ის მიზეზი, რა მიზეზითაც ნატო შევიდა ბალკანეთში, არსებობდა იქ, ხო? გასამართლდნენ ადამიანები, გამამტყუნებელი განაჩენები გადადგა, ეს მოხდა გაეროს უშიშროების საბჭოს სანქციებით, ხო? შესაბამისად, ის მიზეზი, რა მიზეზითაც რუსეთი იქ შევიდა, მოაბადიეთ, რა მიზეზითაც ნატომ იქ სამხედრო ინტერვენცია განახორციელა,
მე არ ვლაპარაკობ სამხედრო ინტერვენციის დეტალებზე, მე არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ნებისმიერი სამხედრო ინტერვენციის დროს შეიძლება შეცდომები იქნას დაშვებული და შეიძლება იქ სამოქალაქო მსხვერპლი ყოფილიყო, რაც გარდაუვალია, როდესაც, მაგრამ ის ფუნდამენტური მიზეზი, რის გამოც ნატომ ეს ოპერაცია დაიწყო, რომ იქ ხორციელდებოდა ეთნიკური წმენდა, დადასტურდა. უტყუარად დადასტურდა. ამას რუსეთიც კი აღიარებს, რომ იქ ეთნიკური წმენდა მიმდინარეობდა. და ეთნიკური წმენდის გაჩერება სწორი იყო თუ არა, ამაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ ხალხში. მე მგონი არ იქნება საჭირო მაგაზე მსჯელობა. შესაბამისად, თუ ამ კუთხით შევხედავთ, ანუ რუსეთი ნატოსგან საფრთხეს არ უნდა ხედავდეს და მე არ მგონია, რომ რუსეთი ნატოსგან საფრთხეს ხედავს. აქ ფუნდამენტური განსხვავება არის იმაში, რომ ჩვენ სხვანაირად აღვიქვამთ ამას. ჩვენ აღვიქვამთ ამას ისე, როგორც რუსეთი გვაწვდის ამას, რომ მისთვის საფრთხეა ნატოს გაფართოება. რუსეთისთვის საფრთხე არ არის ნატოს გაფართოება. რუსეთი ნატოს გაფართოებას საფრთხეთ საერთოდ არ განიხილავს. რუსეთისთვის საფრთხე არის ის, რომ მის პოტენციურ მსხვერპლს არ კონდეს თავდაცვის ინსტრუმენტი. იმიტომ რომ თვითონ გეგმავს სამხედრო აგრესიას. იმიტომ რომ მის საგარეო პოლიტიკაში და მის უსაფრთხოების პოლიტიკაში აქტიურ ინსტრუმენტად არის გამოტანილი სამხედრო ინსტრუმენტი. და როგორც კი ქვეყანა ამ ინსტრუმენტის წინააღმდეგ იმუნიტეტს იძენს, ეს მისთვის მიუღებელია. ანუ რუსეთი ეწინააღმდეგება ქვეყნების დაცულობას და არა საფრთხის აღქმას. იმიტომ რომ რუსეთს რო არავინ თავს არ დაესხმება, ეს ყველა მიცი. რუსეთს რო ნატო თავს არ დაესხმება 32 დემოკრატიული ქვეყნისგან შემდგარი სამხედრო ალიანსში იმ გადაწყვეტილებას რომ ვერ მიიღებ, ვერასდროს ვერ გაიტანრო, ეხლა წავიდეთ და მსოფლიოში ყველაზე დიდი ბირთვული არსენალის მქონე ქვეყანას თავს დავესხათო. აი ამ გადაწყვეტილებას იმ ორგანიზაციაში, რომელშიც გადაწყვეტილება კონსენსუსით მიიღება და ერთი ქვეყანას თუ წინააღმდეგია გადაწყვეტილება ვერ გადის, ამას რომ ვერ გაიტან, ეს რუსეთმა ძალიან კარგად იცის. ნატო არასდროს რუსეთს თავს რო არ დაესხმება, ეს რუსეთმა ძალიან კარგად იცის. მაგრამ რუსეთი მის გაფართოებას იმიტომ ეწინააღმდეგება, რომ ის ქვეყნები და საუბარია მის მეზობელ ქვეყნებზე, რომლებიც მისი პოტენციური მსხვერპლი არიან, როცა დაჭირდებათ მაშინ და მუდმივად ამ შანტაჟის ქვეშ უნდა იცხოვრონ ამ ქვეყნებმა, რომ პრორუსული საგარეო პოლიტიკა და არა მარტო საგარეო საშინაო პოლიტიკაც პრორუსული გაატარონ. აი ეს მოცემულობა რომ არ შეიცვალოს, ის რომ რუსეთის მეზობლებს არ გაუჩნდეთ დაცულობის შეგრძნება, ამას ეწინააღმდეგება რუსეთის ზუსტად და არა ალიანსის გაფართოებას. თავისთავად ალიანსის გაფართოებაში პრობლემა რუსეთისთვის ასევე შეიძლება ის იყოს, რომ თეორიულად მისთვისაც რთულდება ამოცანა იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე ნატოს წევრს დაესხმება თავს. ხომ გაფართოებული ალიანსი უფრო მეტ წევრ ქვეყანას უფრო მეტ რესურსს ნიშნავს და შესაბამისად პოტენციური აგრესიის მსხვერპლი არა მარტო არაწევრი ქვეყანა, არამედ წევრ ქვეყნის შემთხვევაშიც რთულდება მოცემულობა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძირითადი პრობლემა არის ის, რომ ქვეყნები იძენენ იმუნიტეტს რუსული გავლენისგან. ეს არის, თორე რუსები შეიძლება გიჟები არიან, მაგრამ დებილები არ არიან, ძალიან კარგად იციან, რომ ბრიუსელში ვერავინ ვერ გაიტანს გადაწყვეტილებას, ვისაც არ უნდა გადაუბრუნდეს ტვინი, ვერ გაიტანს გადაწყვეტილებას, წავიდეთ, ეხლა რუსეთს დავესხათ თავსო. ამას ვერ შეათანხმებ. ვერასდროს ვერ გაიტანს. აქ თან საუბარი არის ქვეყნებზე, რომლებიც წლების განმავლობაში თავდაცვის ბიუჯეტს ამცირებდნენ და თავისი მოქალაქეების კეთილდღეობაზე იყვნენ დამოკიდებული და რაც შეიძლება მეტ სოციალურ დოვლას ქმნიდნენ და არავის არ აწყობს ახლა თავისი კარგი ცხოვრება და გაწიროს იმისთვის, რომ სადღაც მას რა ქვია რუსეთის რომელიმე ქალაქი დაიპყრონ რაღაც გაუგებარი მიზეზებისთვის. არა, ჯერ ერთი იგივე ის წინა შემთხვევებიც უნდა ავიღოთ ბალკანეთი, ავიღოთ ავღანეთი, დარჩა იქ ნატო დაიპყრო, იქაო ეს ქვეყნები ან ხელისუფლება დაატოვა, ან რამე, ავღანეთში ხო ვნახეთ რაც მოხდა და ბალკანეთში რა ხდება, იქაც ვხედავთ ხო ეხლა რა შეიცვალა იქ რეალურად ის
ის პროცესი შეწყდა ავღანეთი საერთოდ რეალურად საკმაოდ წარუმატებლად დამთავრდა ეხლა ალიანსისთვის ხო კი ბატონო ძალიან საინტერესოა 2014 წელი როდესაც რუსეთმა გადაწყვიტა უკვე ინტერვენცია ევროპის მოცულობით ყველაზე დიდ ქვეყანაში რა შეცვალა ამან ნატოში იყო მცდელობა რომ ცოტა სხვანაირი ხედვა შემოეტანათ თუ ისევ აქცენტი გაკეთდა იმაზე რომ რამენაერად რუსეთი შეეკავებიათ ასე ვთქვათ რბილი სიტყვებით ძალიან საინტერესოა 2014 ნატოში იწვევს ცივი ომის მერე ყველაზე დიდ ცვლილებებს ასე ვთქვათ მაგრამ ეს ცვლილებები ვერ აღმოჩნდება ისე იმდენად ეფექტური და იმდენად ძლიერი რომ 2022 აგვაცილოს თავიდან 2014-ში 2014-ში ის ქვეყნებიც კი, რომლებიც იქამდე ვარს ამბობდნენ 2008-ში და იქამდეც ვარს ამბობდნენ რუსეთის როგორც საფრთხის აღიარებისგან ამ ყირიმის ანექსიის თემას და აღმოსავლეთ უკრაინაში ომს ზე თვალს ვერ ხუჭავენ და ნატოში იწყება დიდი გადააზრება 2014 წელს ნატო იძენს მეორე სიცოცხლეს 2022 წელს არ შევადარებ, მაგრამ 2014 წელს ცალსახახდება რომ ალიანსის როგორც სამხედრო ნატოს როგორც სამხედრო ალიანსის აქტუალურობა მხოლოდ მოიმატებს მომდევნო წლებში. ვერც ერთი წევრი ქვეყნის პრეზიდენტი, ვერც ერთი ნატოს გენერალური მდივანი ამას ვერ გააკეთებდა, რაც პუტინმა გაუკეთა ნატოს. 2014 წელს თავიდან იწყება სამხედრო დაგეგმა აღმოსავლეთიდან მომდინარე საფრთხის შესაკავებლად იწყება ალიანსის ისტორიაში უპრეცედენტო განლაგებები აღმოსავლეთ ევროპის ტერიტორიაზე სხვა წევრი დასავლეთ ევროპელი და ამერიკელი წევრი ქვეყნების მხრიდან და საფრთხეების ასე ვთქვათ საფრთხეების შეფასების დოკუმენტი რადიკალურად იცვლება ნატოში ეს შეეხება რა თქმა უნდა საქართველოსაც საქართველოზე ალბათ მოგვიანებით შეგვიძლია ახლა ვთქვათ მაგრამ მინდა მე საქართველოზე თავიდან ბოლომდე აი მოვუყვეთ და ეს ურთიერთობები რა განვითარების ეტაპები რაც იყო მათ შორის SNGP-ის შემოსვლა საქართველოში ერთიან თემას მაგრამ შეგვიძლია ვახსენოთ მაშინ არა იქ ჯობია ერთ კონტექსტში ჯობია უკეთ ჩაჯდება ნატოში იწყება უპრეცედენტო პროცესები. არასდროს იქამდე ესეთი მოვლენები არ ყოფილა. აი სიმბოლოებს შეგიძლიათ დააკვირდეთ, აი შეგიძლიათ ამოიღოთ უელსის 2014 წელს უელსში ტარდება ნატოს სამიტი. და უელსის სამიტის სიმბოლიკა შეგიძლიათ ამოიღოთ ფოტოები. უელსის სამიტი სადაც ტარდება სამიტის აი შენობაში რომელშიც იმართება, ამ შენობის გარშემო განლაგებულია თან ნატოს არსენალში არსებული თანამედროვე შეიარაღების ესენი რა ქვია ეგზემპლარები. ასეთი სიმბოლიკა ნატოსთვის წარმოუდგენელი იყო იქამდე. 2014 წელს ნატო უბრუნდება თავის ფუნდამენტურ ფუნქციას, წევრი ქვეყნების ტერიტორიულ თავდაცვას. რადიკალურად იცვლება სამხედრო დაგეგმა, რადიკალურად იცვლება საფრთხეების შეფასება და რადიკალურად იცვლება აღმოსავლეთის ფლანგზე რუსეთის, ბელორუსიის მოსაზღვრე და შავი ზღვისპირა ქვეყნებში ნატოს აქტივობა. იწყება ეგრეთ წოდებული დროებითი განლაგებები რომელიც გულისხმობს იმას, რომ დაუშვათ ესტონეთის ტერიტორიაზე ხდება პირობითად კანადის, საფრანგეთის და ბელგიის კონტინგენტის დროებითი განლაგება
რომელიც ხდება ესტონეთის თავდაცვის სისტემის ნაწილი. ამას ინგლისურად ქვია tailored forward presence, ქართულად ცოტა რთული სათარგმნია, მორგებული მოწინავე განლაგება შეგვიძლია უწოდოთ. რაღაც ესეთი. ხო. ამას და enhanced forward presence არის უფრო გაძლიერებული ფორმა ამისი. და რა არის ამის მთავარი მიზანი? დეზინფორმაციაზე ვისაუბრეთ ჩვენ და საინტერესოა როგორ მუშაობდა დეზინფორმაცია ნატოს წევრ ქვეყნებში. ანუ ჯერ ერთი ქვეყანაზე მორგებული იყო რუსული დეზინფორმაციის თავისებურება კიდევ ეგ არის რომ ძალიან კარგად არის მორგებული კონკრეტულ შემთხვევაში ეს არ არის. შეიძლება ზოგადი ჩარჩო დოკუმენტი არის უნივერსალური, მაგრამ მე ქვეყანასთან მიმართებაში ინდივიდუალიზაცია ხდება, კარგად დახვეწა. და კარგი თეზისი შეიქმნა აღმოსავლეთ ევროპული პატარა სახელმწიფოების მიმართ, ძირითადი სამიზნე ამის იყო ბალტიური ქვეყნები. და რა იყო ეს თეზისი? რუსეთი თქვენს წინააღმდეგ სამხედრო აგრესიას განახორციელებს და დიდი ქვეყნები, როგორც არის აშშ, საფრანგეთი, ბრიტანეთი, პატარა ესტონეთის გამო რუსეთთან ომში არ ჩაერთვებიან. ანუ თქვენ კი ხართ ნატოს წევრები, მაგრამ ეს არ არის ინსტრუმენტი. ამიტომ თქვენ უნდა გაატაროთ მოზომილი პოლიტიკა, თქვენ უნდა ისეთი პოლიტიკა გაატაროთ, რომელიც რუსეთს აწყობს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ თქვენს წინააღმდეგ სამხედრო ძალას გამოვიყენებთ და სამხედრო ძალას რო გამოვიყენებთ, თქვენ არ მოგეხმარებათ. მეხუთე მუხლი რეალურად არ ჩაირთვება. ესტონეთის გამო არავინ რუსეთთან ომს არ დაიწყებს. აი ამ თეზისის წინააღმდეგ 2014 წლიდან მოყოლებული იწყება ეს მორგებული მოწინავე განლაგება, ანუ ესტონეთის ტერიტორიაზე განლაგდება სხვა წევრი ქვეყნების და მათ შორის იმ დიდი, ეგრეთ წოდებული დიდი წევრი ქვეყნების შეიარაღებული ძალები, რომლებიც ესტონეთზე თავდასხმის შემთხვევაში ავტომატურად არაფერი არ ხდება ხა ჯარში, მაგრამ პირდაპირ ერთვებიან სამხედრო კონფრონტაციაში. შესაბამისად, ესტონეთზე თავდასხმის შემთხვევაში შენ დაპირისპირება გიწევს არამხოლოდ ესტონელ სამხედროსთან, არამედ იმ წევრი ქვეყნების შეიარაღებულ ქვედანაყოფებთან, რომლებიც მის ტერიტორიაზეა განლაგებული. რაც აპრიორი ნიშნავს, რომ ეს ქვეყნები აპრიორი ჩართულები არიან უკვე ომში. ამის გარდა იწყება უსერიოზულესი მუშაობა ლოგისტიკური თემების მოსაგვარებლად, იმის მოსაგვარებლად, რომ ამხელა ალიანსი, ამხელა გეოგრაფიული დაფარვით მომზადებული იყოს იმისთვის, რომ დაჭირდეს აღმოსავლეთის ფლანგზე სწრაფი გადასროლა, თქვათ, სადღაც ბრიტანეთიდან, აშშ-დან ან კანადიდან, რომ დაჭირდეს, თქვათ, პოლონეთში ძალების გადასროლა, ეს უნდა მოხდეს სწრაფად, მინიმალურ დროში, ამისთვის უნდა იყოს სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, ამისთვის უნდა იყოს კერძო სექტორი, რომელიც კონტრაქტორები არიან ამ ყველაფრისა. და ამისთვის უნდა იყოს პროცედურები, როგორ ვახორციელებთ ამას. ამისთვის ცალკე სარდლობა იქმნება და ასე შემდგომ. და რაც მთავარია, ნატოში იღვიძებს შეხედულება, რომ რუსეთისგან პარტნიორის შექმნა არ გამოდის. თუმცა ეს ტენდენცია ისეთი ძლიერი ვერ არის, ისევ გეოგრაფიულად არის დაყოფილი, ისევ აღმოსავლეთ ევროპელებს მიყავთ აქ ძირითადად ტონი, ისევ ისინი არიან მთავარი მოტივატორები ცვლილებებისა და დასავლელები ისევ თავშეკავებით უდგებიან ამას. ნუ იქ ბევრი ფაქტორი შემოდის, მერე ტრამპის ფაქტორი შემოდის იმაში, რა ქვია. კიდე თუმცა ტრამპის ფაქტორი რამდენად პოზიტიური იყო თუ ნეგატიური ამისთვის, ამაზე კიდე მსჯელობა შეიძლება ძალიან წინააღმდეგობრივია მან ყველაფერი. მოგეხსენებათ ტრამპის ძირითადი დაწოლა იყო თავდაცვის ბიუჯეტირებაზე და ნატოს რადიკალურად გაზრდილი და გასამაგებული თავდაცვის ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, დადებითი მოვლენა იყო. რა თქმა უნდა. გამოცოცხლდა რამდენი ნატოს ქვეყანა. გერმანიას პირდაპირ აი ეს keep Germans down თემა პირდაპირ ამოუტრიალა და უთხრა, რომ უნდა გაზარდოთ.
თქვენი ხარჯები, ჯარი უნდა გააძლიეროთ და ის გზავნილი ერთის მხრივ ძალიან ნეგატიურად აისახება, რომ ევროპამ თავის თავს უნდა მიხედოს, მაგრამ ეს ასევე ნიშნავს, რომ ევროპა, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამერიკის სამხედრო რესურსებზე იყო დამოკიდებული, ვალდებულება კი არა, ინცენტივა იპოვეს იმაში, რომ გაძლიერდეს ევროპის შესაძლებლობები. აი ამაზე მახსენდება, მე გერმანიაში ვიყავი ბოლო სანამ თავდაცვაში მუშაობდი. სამხედროებთან მქონდა შეხვედრა და ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ავღანეთის მისია უკვე ბოლოში გავიდა, ანუ გამოაცხადეს, რომ უკვე მთავრდება და გერმანელები აღიარებდნენ იმას, რომ მათი ჯარი არ იყო მორგებული თავისი ტერიტორიის დაცვაზე. მათი ჯარი მორგებული იყო საერთაშორისო მისიებში მონაწილეობაზე და გადასვლაზე. ეს კიდევ ერთი არგუმენტი, რომ ნატო რუსეთს საერთოდ არ აპირებს, რომ დაესხას, იმიტომ რომ ის ჯარი არ იყო ვიღაცასთან შესვლაზე. ეს იყო კონტრტერორისტულ ოპერაციაში მონაწილეობაზე ორიენტირებული, რაც რადიკალურად შეიცვალა უკვე 22 წელს მაქამდეც მივალთ, მაგრამ ეს ჩართვა ჩემი მხრიდან. კი, იმას ვქნათ, გადავიდეთ შემდეგ თემაზე. კი, 2022 წლის უკვე საბოლოოდ ნატოს გამოღვიძების, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ესეთ აერქოს თემა. კი, რა თქმა უნდა. 2022 წელი, უკრაინაში რუსეთის შეჭრა რადიკალურად ცვლის სურათს უკვე ნატოში. 2022 წელს საბოლოოდ კონსენსუსი დგება, რომ ალიანსისთვის ყველაზე ეგზისტენციალური, ყველაზე პირდაპირი და ყველაზე უშუალო საფრთხე არის რუსეთი. ამას იაზრებენ ტრადიციულად თავშეკავებული პოლიტიკის გამტარებელი ქვეყნებიც, ამას იაზრებს ყველა და ნატოში იწყება ყველაზე დიდი გადაფასების და გადაიარაღების პროცესი. როგორც ადრეც თქვით, ტენდენცია 14-ში დაიწყო, მაგრამ 14-ის ტენდენცია ერთი ძლიერი არ იყო, მეორე შემდგომ რაღაც შემაფერხებელი ფაქტორები გაჩნდა საერთაშორისო არენაზე და იქ ტრამპის ფაქტორი იყო, იქ რაღაც სხვა ფაქტორები იყო, ავღანეთის წარუმატებელი ძალიან წარუმატებელი გამოსვლა, მისია რა თქმა უნდა წარუმატებელი არ იყო, მაგრამ გამოსვლა ძალიან წარუმატებელი იყო, რაღაც ძალიან ცუდად დაარტყა ნატოს მორალს და ბრძოლის უნარიანობის და ეფექტურობის იმიჯს. ამ ყველაფრის ფონზე მოვლენები შენელებული იყო და მიდიოდა ისეთი სტაბილიზაციის კუთხით მიდიოდა. თითქოს 2014-ის დასავიწყებლად ემზადებოდა ალიანსი. მე არ ვამბობ, რომ რუსეთთან ურთიერთობების აღდგენისკენთვის ემზადებოდა, მაგრამ ტენდენცია იქით მიდიოდა, რომ წევრი ქვეყნების რაღაც ნაწილი მზად იყო 2014-იც კი გარკვეულწილად შეასაძლოა არ ეპატიებინა, მაგრამ დაევიწყებინა რუსეთისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო 2021 წლის ბოლო იყო, თუ სწორად მახსოვს, რუსეთმა გამოაქვეყნა ორი დოკუმენტი. რომელსაც ერქვა რუსეთის ხედვა უსაფრთხოების გარანტიების შესახებ. ერთი იყო რუსეთი ნატოს შორის შეთანხმება, მეორე იყო რუსეთ-ამერიკას შორის შეთანხმება. თუ გახსოვთ ბაიდენის მოსვლასთან ერთად აშშ-ის ადმინისტრაციამ დაიწყო ეგეთი ფორმატი, იყო strategic stability dialogue with Russia. ანუ ეს გაყინული და გაციებული ურთიერთობები რუსეთთან ანუ პრაქტიკულად ამ ორ სუპერსახელმწიფოს შორის, რომელიც იყო რუსეთი და აშშ, 2014 წელს განვითარებული მოვლენებიდან მოყოლებული ურთიერთობები ნელ-ნელა გაწყდა, ფორმატები გაჩერდა. და აშშ-ში ახალმა ადმინისტრაციამ, რომელიც იყო ბაიდენის ადმინისტრაცია, ჩათვალა, რომ
რაღაც ტიპის დიალოგი უსაფრთხოების საკითხებზე რუსეთთან აღედგინა. და ასე აღმოჩნდა ბაიდენის ადმინისტრაცია დიდ ხაფანგში, ჩემი შეფასებით ესეა, რომელსაც ერქვა ეს strategic stability სტაბილურობის შესახებ სტრატეგიული დიალოგი რუსეთსა და ამერიკას შორის. 3-4 რაუნდი ჩატარდა. და ამ ერთ-ერთი რაუნდის შედეგად რუსეთი წარმოადგენს დოკუმენტს, წარუდგენს ამ დოკუმენტს ამერიკულ მხარეს. დახურულ კარს მიღმა მისცეს ეს ტექსტები და მე ესე საოცრად უსწრებ რუსულ პრესაში გაჟონა დოკუმენტების ტექსტებმა. მისტიურად. ხო, აი ესეთ რუსეთში იმდენად მაღალია ჟურნალისტური გავლენა ბიუროკრატიაზე, რომ უსწრებ გაჟონა ამ ტექსტებმა, რუსულმა ტექსტებმა თარას ვთავარია, რუსულმა ტექსტებმა გაჟონა პრესაში და ესე ვნახეთ ეს ტექსტები. ეს ტექსტები იყო პრაქტიკულად დასავლეთისთვის კაპიტულაციის ისა რა ქვია კაპიტულაციის შეთავაზება და ამის გაფორმება და აი იმ თემის რომელიც თურმე გორბაჩოვს ყურში ჩარჩუჩულა ვიღაცამ აღმოსავლეთ აღარ გავფართოვდებითო ეს გადატანილი იყო უკვე ფურცელზე და პირდაპირ ეწერა რომ არა მარტო არ გავფართოვდებით არამედ სამხედრო ინფრასტრუქტურა 1000 ნატოს სამხედრო ინფრასტრუქტურა აღმოსავლეთის ფლანგზე 1997 წლის საზღვრებს დაუბრუნდებაო რაც ნიშნავს რომ ჩაალაგეთ და წადითო. ბალტიის ქვეყნები, პოლონეთი, ჩეხეთი. არავინ აღარ უნდა იყოს. რატომ მომყავს ახლა ეს დოკუმენტები იმათ? ეს დოკუმენტები, ჯერ ერთი, ეს ონლაინ იძებნება ჩვეულებრივ Russia's რაღაც request demands on security guarantees თუ რაღაც შეგიძლიათ მოძებნოთ. რატო იყო მნიშვნელოვანი ეს დოკუმენტი? ეს დოკუმენტები იყო სუფთა რუსულ სტილში შედგენილი. ანუ შიგნით ეწერა ყველაფერი იმის შესახებ, რა უნდა გააკეთოს დასავლეთმა, ამერიკამ და ნატომ და არაფერი არ ეწერა რა უნდა გააკეთოს რუსეთმა. ანუ ერთი მხარე იღებდა უამრავ ვალდებულებას და მეორე მხარე ვალდებულებებს საერთოდ არ იღებდა. ეს რუსული მოლაპარაკებების ის ხო ესეთია, რომ აი ეს რაც არის ჩემია და აი შენი რაც არის ამაზე ვილაპარაკოთ ახლა. ესეთია რუსული მოლაპარაკებების თეორია, ტაქტიკა. ამ სტილში იყო დაწერილი ეს დოკუმენტებიც. და ჩემი აზრით ტრაგიკული შეცდომა იყო დასავლეთ ევროპელების და ამერიკელების პასუხი ამ დოკუმენტებზე. პასუხი ჩემი აზრით უნდა ყოფილიყო ბევრად უფრო მკვახე ვიდრე იყო, ბევრად უფრო ცალსახა ვიდრე იყო. სხვათა შორის ნატომ კოლექტიური პასუხი გასცა ამ იმაზე და ნატოს პასუხი უფრო ადეკვატური და უფრო ცალსახა იყო, იმიტომ რომ იგრძნობოდა აღმოსავლეთ ევროპელების წილი ამ დოკუმენტში, მაგრამ პრობლემა იყო ამერიკელების პასუხი. ამერიკელების პასუხი იყო ისევ იყო უკიდურესად დიპლომატიური და იყო მცდელობა, ცალსახად იყო მცდელობა აი იმ დიალოგისა, რომელიც დაიწყეს ამ სტრატეგიული სტაბილურობის დიალოგის რიტმის შენარჩუნებისა. და საუბარი იწყებოდა ტიპიურად როგორც დიპლომატიურ ურთიერთობებს შეესაბამება იწყებოდა პოზიტივით, რომ დოკუმენტში არის ელემენტები, რომლებზეც საუბარი შეიძლება. გარკვეული ნაწილი ჩვენთვის მიუღებელია, მაგრამ არის ელემენტები, რომლებზეც საუბარი შეიძლება. ანუ კარების ჩაკეტვა არ მოხდა მათი. ხო, ანუ იმდროინდელმა აშშ-ის ადმინისტრაციამ გადაწყვიტა, რომ ისევ დაყვავების და ეგრეთ წოდებული appeasement policies ქართულის ვერ მოუძებნი ამას რა. შესატყვისი კარგი წასულიყო და ესეთი პასუხი გასცეს. მიუხედავად იმისა, რომ პასუხი შინაარსობრივად შეიძლება ადეკვატური იყო და სწორი იყო და სწორ აქცენტებს აკეთებდა, მისი ფორმა იყო რუსეთისთვის, რუსეთთან ურთიერთობისთვის შეუთავსებელი. ანუ ამ დოკუმენტების გამოქვეყნებისთანავე ცალსახა იყო, რომ რუსეთის მიზანი ამ დოკუმენტების ხელმოწერა არ იყო.
რუსეთის მიზანი იყო ამ დოკუმენტების წარმოდგენით მისი ამბიციის დაფიქსირება და შემდგომ ნარატივის შექმნა, რომ მე შემოგთავაზეთ თქვენ საშუალება იმისა, რომ მე რა უსაფრთხოების გამოწვევებსაც ვხედავ, ესენი დაგეკმაყოფილებინა და თქვენ უარი თქვით და ეს ასეც მოხდა შემდგომ პუტინის ის ცნობილი გამოსვლები, ორი გამოსვლა, ერთი აღიარებისა დონბასის და აღმოსავლეთ უკრაინული ტერიტორიების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის და შემდგომ ომის გამოცხადებაში ეს ნარატივი სულ ჩანდა, რომ ჩვენ ვეცადეთ და არ გამოვიდა. ამიტომ, როდესაც ყველას ვიც ასახარი იყო, ეს მიდიოდა, პასუხი სხვანაირი უნდა ყოფილიყო. ჩემი აზრით ამ პასუხმა რუსეთი წმუნა იმაში, რომ მას შეეძლო გადამწყვეტ შეტევაზე წასულიყო ახლა. და კიდევ ერთი რამე დიპლომატიაში და საერთაშორისო ურთიერთობაში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ურაზროვნება, გაუგებრობა, გარკვეული და არასიცხადე. ჩემი აზრით 2008 წელს რუსები იმიტომ არ წამოვიდნენ თბილისზე, რომ მათ არ იცოდნენ რა რეაქცია ექნებოდა ამერიკის ადმინისტრაციას ისინი რომ თბილისზე წამოსულიყვნენ. ამ არცოდნის ინგლისურად ambiguity, რასაც ქვია, გაურკვევლობის შესაქმნელად იმდროინდელმა ბუშის ადმინისტრაციამ ყველაფერი გააკეთა. პირიქით რაღაც ისეთი სამხედრო ნაბიჯებიც კი გადადგა, რომ რუსები დარწმუნებულები იყვნენ, რომ ის გემები, რომლებიც შემოვიდა და ჰუმანიტარული დახმარება შემოიტანა, დარწმუნებულები იყვნენ, რომ იმ გემზე შეიარაღება და ჯარი იყო. აი მსგავსი მოვლენების, მსგავსი გარემოებების არარსებობამ 2022 წელს მიიყვანა რუსეთი იმ რწმენამდე, რომ ეხლა თუ დარტყმას განახორციელებდა სამხედრო პასუხს დასავლეთისგან არ მიიღებდა. ამის ცალსახად ცოდნამ შეაგულიანა რუსები იმაზე, რომ წასულიყვნენ იმაზე, რაზეც წავიდნენ. მაგრამ საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ შეცდნენ. 2022 წელმა მოიტანა არაადამიანური ტრაგედია უკრაინისთვის, მაგრამ ნატოსთვის მოიტანა შეუქცევადი პროცესები. ნატოში პროცესები 2022 წლის შემდგომ განვითარდა ისეთი მიმართულებით, რომლის უკან შემოტრიალება თვალსაჩინოში რაც ჩანს ამ მომავალში შეუძლებელი იქნება. ეს არის ცალსახად გაძლიერებული ალიანსი, სამხედრო დანახარჯები სამაგებული, გაოთხმაგებული 2030 წლისთვის გახუთმაგებული იქნება. სამხედრო ინდუსტრია იქნება არნახულად განვითარებული, იმასთან შედარებით რაც იყო იქნება გაუცმაგებული ალბათ. სამხედრო დანახარჯები თქვით, რომ იქნება გაათმაგებული ლამის და რა ვიცი ენერგოდამოკიდებულება რუსეთზე მინიმუმამდე დაყვანილი, ისეთ დონემდე დაყვანილი, რომ ენერგეტიკას როგორც ინსტრუმენტს ვეღარ გამოიყენებს რუსეთი. დღეს უკვე პრაქტიკულად აქამდე მივიდნენ, ნედლ ნავთობს თუ არ ჩავთვლით, გაზი უკვე პრაქტიკულად ჩანაცვლებულია. და ალიანსის გაფართოება, ფინეთის და შვედეთის გაწევრიანება, ის დიდი თეზისი ხო არსებობდა, რომ ნატო ეწინააღმდეგება მის საზღვრებთან, რუსეთი ეწინააღმდეგება მის საზღვრებთან ნატოს მოახლოებას, ხო? ფინეთის ერთი ქვეყნის გაერთიანებით ერთ დღეში გაორმაგდა ნატო-რუსეთის საზღვარი. მთელი ნატო-რუსეთის საზღვარი უფრო ნაკლები იყო, ვიდრე ფინეთ-რუსეთის საზღვარია. კი, ხო? და არც არანაირი რეაქცია არ მოყვა. ერთადერთი რაც იყო რუსულ მედიაში, ისევ რუსული აუდიტორიისთვის, ბირთვული არსენალი აკატავეს ახლოს საზღვართან, თითქოს 40,000 კილომეტრი არ შეუძლია იმ რაკეტას იფრინოს, რომ იქ საზღვარზე არ მიუტ. ანუ ერთადერთი ეგ იყო. ხო, ეს ის არის ახლა ბირთვული არსენალისთვის ისევე როგორც
მნიშვნელობა არ აქვს საქართველოს იქნება თუ არა ნატოს წევრი თურქეთიდან გასროლილი ნებისმიერი ტიპის შეერაღებას ისევე მოხდება რუსეთის ტერიტორიაზე როგორც საქართველოს ტერიტორიიდან გასროლილი და ანუ სამხედრო ტექნიკურ განზომილებაში საქართველოს იქნება თუ არა წევრი არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რუსეთისთვის ის რაკეტა საიდან აფრინდება ეს არაფერს არ შეცვლის იმდენად პატარა ტერიტორია ვართ იგივე ისა კი და ფიქრობ ახლა უკვე დრო არის რომ საქართველოზე ვისაუბროთ და აუხსნათ მაყურებელს საიდან დაიწყო საქართველოს ნატოს ურთიერთობა და მე უკვე გადავიდეთ ახლა სად ვართ ნატო-საქართველოს ურთიერთობა იწყება პრაქტიკულად დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ну სახელმწიფოებრიობის რაღაცა ელემენტები როგორც კი შევიძინეთ ურთიერთობები დაიწყო თავიდან ეს ურთიერთობა ну იყო ძალიან ცალმხრივი ძირითადად დახმარების მიღების და პროცესი იყო 90-იან 2003-2004 წლებში იცვლება ნატო საქართველოს 2002-2004 წლებში იცვლება ნატო საქართველოს ურთიერთობა იქამდელ ფაზას შეგვიძლია დავარქვათ რაღაც ძალიან ცალსახად პარტნიორობითი პერიოდი, როდესაც ჩვენი თავდაცვის და უსაფრთხოების სისტემა არის სრულიად ახალგაზრდა, სრულიად და ჩამოუყალიბებელი და ნატო გვეხმარება რაღაც ელემენტარული თემების მოგვარებაში, ელემენტარულად ქართველი სამხედროებისთვის და არა მარტო სამხედროების უსაფრთხოების სექტორისთვის ნატო არის ერთადერთი საშუალება, რომ ჩვენმა პროფესიონალებმა გარეთ გაიხედონ, რაღაც საერთაშორისო გამოცდილება შეიძინონ, რაღაც რეფორმების გადმოვიტანოთ. აი ამ ფორმატშია. ჩვენი სამხედროებისთვის არის უნიკალური შესაძლებლობა, რომ წავიდნენ ნატოს წვრთნებს დაესწრონ, კონფერენციებს დაესწრონ, საერთაშორისო ღონისძიებებს დაესწრონ და მიიღონ ეს გამოცდილება სხვაგან რა ხდება დასავლური სისტემა როგორ ფუნქციონირებს. ამის შედეგად ხდება მაგალითად ჩვენთან სამხედროდან სამოქალაქო თავდაცვის სამინისტროზე გადასვლა, სამხედროდან სამოქალაქო თავდაცვის მინისტრზე გადასვლა, სამოქალაქო თავდაცვის სექტორზე სამოქალაქო კონტროლის გაძლიერება და ესეთი თემები. 2002 წელს ედუარდ შევარდნაძე ჩადის პრაღის სამიტზე და ამბობს, რომ ნატოში გაწევრიანება საქართველოს მიზანია. რაც იმ დროს ეხლა იმას რაღაც science fiction-ივით ჟღერს, ეხლა 2002 წელს ფანტასტიკა. ხო. საქართველოს ამბობს, რომ ნატოში გაწევრიანება გვინდა, ძალიან თავისებური რამეა. ну აღმოსავლეთ ევროპელებს რა თქმა უნდა გაუხარდათ, დასავლეთ ევროპელებმა სერიოზულად არ მიიღეს. შემდგომ 2004 წელს ჩვენ ვიწყებთ AIPAPS, რომელიც ნატოსთვის ახალი ფორმატია ინდივიდუალური პარტნიორობის თანამშრომლობის პროგრამა. და AIPAPS როცა ვიწყებთ, ჩვენ ცალსახად ვამბობთ, რომ ეს ჩვენთვის ინტეგრაციული ინსტრუმენტია. 2006 წელს ნატო პირველ პასუხს სცემს საქართველოს გაწევრიანების ამბიციას, იწყება ინტენსიური დიალოგი, რომელიც არის გაწევრიანების ფორმატი, ანუ მაპამდე ფორმატია რა, უფრო ძველი ფორმატია ვიდრე მაპი იყო. Intensified dialogue on membership issues, ესე ქვია სრულად. ვიწყებთ ინტენსიურ დიალოგს, ეს არის ნატოს მხრიდან პირველი აღიარება, რომ შენ ასპირანტად განგიხილავს. მოგვიანებით ხდება ის ყველაზე ტრაგიკული მოვლენა, რაც ჩვენს უახლეს ისტორიაში იყო 2008 წელი. 2008 წელი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად ეფექტს ახდენს ჩვენს ნატოში ინტეგრაციის კონტექსტზე. მაგრამ საინტერესოა, რომ ნატო თანამშრომლობის ფორმატების გაღრმავებას იწყებს 2008 წლიდან მოყოლებული. იქმნება ნატო საქართველოს კომისია, NGC, ეგრეთ წოდებული. კომისია იქმნება, რომელსაც პირდაპირ განესაზღვრება მიზანი, რომ მისი მიზანია ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილების განხორციელების პროცესის ხელშეწყობა და ზედამხედველობა.
2008 წელსვე საქართველოს იწყებს ANP-ის წლიური ეროვნული პროგრამის განხორციელებას, რომელიც რეალურად არის MAP-ის ინსტრუმენტი, ანუ MAP-ი ფურცელზე გადატანილი არის ANP. და ვინაიდან საქართველოს MAP-თან დაკავშირებით ვერ მოხდა შეთანხმება 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე მოგვიანებით დეკემბერში მიიღება გადაწყვეტილება, რომ ეს ინსტრუმენტი მივცეთ საქართველოს პოლიტიკური ლეიბლის გარეშე, ამას არ დავაწეროთ, რომ ეს არის MAP-ი, მაგრამ პრაქტიკული ინსტრუმენტი ამისა მივცეთ საქართველოს, დაიწყოს ამ ფორმატით თანამშრომლობა და ანუ მაყურებელს რო აუხსნათ, MAP-ი არ არის რაღაც ბარათი, ეს არის პროცესის დასაწყისი, რომელიც აახლოვებს თავდაცვის და პოლიტიკურ სტრუქტურებს, ასე ვთქვათ, ნატოს სტანდარტებთან. იმიტომ რომ ბევრი აღიქვავს, რომ MAP-ი არის, აი ფეხბურთში რო წითელი ბარათი არის, რაღაც ესე ბარათს გაძლევენ ვიზასავით და მერე უკვე იწყებ ინტეგრაციას და ამიტომ უჭირთ ხოლმე რომ დააკავშირონ რა საჭიროა MAP-ი, რატო არის სხვა ფორმატები მნიშვნელოვანი ასევე. კი, ანუ MAP-ი არის ყოველ შემთხვევაში ფინეთის და შვედეთის გაწევრიანებამდე MAP-ი იყო ძირითადი ინსტრუმენტი, რომელსაც წევრი ქვეყანა მიყავდა გაწევრიანებამდე. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც შექმნილია იმისთვის, რომ 1, 2, 3 თუ რამდენი წელიც გრძელდება, ქვეყანა მოამზადოს, ანუ დაეხმაროს ქვეყანას იმისთვის, რათა დააკმაყოფილოს სტანდარტები. და უზრუნველყოს ის, რომ როცა ქვეყანა ალიანსში წევრიანდება, მერე კი არ დაიწყოს რაღაცების გადალაგება ალიანსის სტანდარტის მიხედვით, არამედ იქამდე გადალაგდეს და უკვე მზას მოცემულობით შევიდეს ქვეყანა ალიანსში. ამის პრაქტიკული ინსტრუმენტი არის ANP, წლიური ეროვნული პროგრამა, რომელიც არის სქელტანიანი დოკუმენტი, რომელშიც გაიწერება ხოდა ამას ეროვნული ზუსტად იმიტომ ქვია, რომ MAP-ის ფაზაზე რომ მიდის ქვეყანა, ნიშნავს, რომ მან თვითონ იცის რა განსახორციელებელი. ამიტომ ქვია ამას ეროვნული პროგრამა, ანუ შენია და არა ნატოს მხრიდან შედგენილი. ამას შენ თვითონ ადგენ, შენ თვითონვე ასრულებ და მერე წლის ბოლოს წარუდგენ ნატოს და ნატო უკვე მიღებულ შედეგს აფასებს. ეს შედეგი რამდენად შეესაბამება სტანდარტს და მერე გაძლევს შეფასების დოკუმენტს, რომელიც ასე ვთქვათ, შეფასებას უკეთებს იმას, რა განახორციელეს, სად გახარ, რა გაქვს გამოსასწორებელი. MAP-ი, ანუ ფინეთი და შვედეთი იყო პირველი პრეცედენტი, როცა MAP-ის ინსტრუმენტის შექმნის შემდგომ ქვეყნები MAP-ის გარეშე გაწევრიანდნენ ალიანსში. ამას თავისი მიზეზი ჰქონდა, ისინი იმიტომ გაწევრიანდნენ MAP-ის გარეშე, რომ მათი სისტემები იყო ზეინტეგრირებული ალიანსთან. მათი თავსებადობა იყო არნახული მასშტაბის. ოღონ ეს თავსებადობა თავის დროზე მიღწეული იყო არა იმისთვის, რომ ეს ქვეყნები გაწევრიანებული იყვნენ, არამედ ამ ქვეყნებს ჰქონდათ ყველაზე ახლო ურთიერთობა ალიანსთან და ამიტომ იყვნენ ინტეგრირებულები. ისინი არ იყვნენ წევრები, მაგრამ პრაქტიკულად თითქმის წევრების დონის ინტეგრაცია ჰქონდათ ალიანსის სისტემებში და ფორმალურად არ იჯდნენ მაგიდასთან. გადაწყვეტილების მიღების დროს თორე სხვა მხრივ ყველაფერში ინტეგრირებული იყო ეს ორი ქვეყანა. და რუსეთს არ ქონდა რანაირი პრობლემა ამას. არა, რა თქმა უნდა, ხო, რუსეთს არ ქონდა. ესეც ასანიშნავია, როცა ამბობენ, რომ აი რუსეთი რაღაცა გაფართოება და ნატოს მოახლოება აუცილებლად უნდა ითქვას, რომ საქართველოს რო დაუახლოვდება ნატოსთან, რო ამბობენ ხოლმე ხშირად ჩვენი პრორუსი თანამოქალაქეები, ომი დაიწყება, ფინეთი და შვედეთი, რომელსაც თვითგამოცხადებული ნეიტრალიტეტი ჰქონდა, ძალიან ახლოს თანამშრომლობდა ნატოსთან, ინტეგრირებული იყო თითქმის მთლიანობაში ნატოს სისტემაში და რუსეთს ამაზე არანაირი პრობლემა არ ჰქონდა. და არა მარტო ამაზე, არამედ ორივე წევრი გახდა და რეალურად ხო, პრობლემა არ შექმნილა აქედან. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ფინეთის და შვედეთის გაწევრიანება ზოგადად კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ნეიტრალიტეტმა როგორც უსაფრთხოების უზრუნველყოფის ინსტრუმენტმა თავისთავად ამოწურა. დღეს
აი ამ რეალობაში, ამ გეოპოლიტიკურ გარემოში, ჩრდილოეთ ნახევარსფეროში ყოველ შემთხვევაში ნეიტრალიტეტი როგორც უსაფრთხოების უზრუნველყოფის ინსტრუმენტი აღარ მუშაობს და კოლექტიური თავდაცვა არის ერთადერთი ინსტრუმენტი, რომელმაც შეიძლება რეალური უსაფრთხოება მოგიტანოს. რო დაუბრუნოთ საქართველოს, AMP-ზე საუბრობდით, უკიდურესად მნიშვნელოვანი პროცესია, ჩარჩო დოკუმენტია რეალურად, ეს არის მთავარი დოკუმენტი, რომელსაც შენ მიყავ ხარ წევრობამდე, ეს არის დოკუმენტი, რომელსაც შენი პროგრესი იზომება, ეს არის დოკუმენტი, რომელსაც შენ უზრუნველყოფ იმას, რომ შენს მიერ განხორციელებული რეფორმები თავსებადი იყოს ევროატლანტიკურ სტანდარტთან, რომ დღეს რო რეფორმას ატარებ, ხვალ გაწევრიანების მერე იგივე რეფორმა თავიდან არ გაგიხდეს გასატარებელი, ამიტომ ეს მოიცავს ყველა სფეროს, ეს არ მოიცავს მხოლოდ სამხედრო სფეროს, ეს მოიცავს თითქმის ყველა სფეროს სახელმწიფო მმართველობისა, რაც მნიშვნელოვანია უსაფრთხოების სისტემების ფუნქციონირებისთვის. ეს ინსტრუმენტი სწორედ ეს ინსტრუმენტი დავიწყეთ ჩვენ 2008 წელს. 2008 წლიდან, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი არის 2014 წელი. 2014 წელს ფუნდამენტულად იცვლება ნატო-საქართველოს ურთიერთობები, ვინაიდან ნატო აღიარებს საქართველოს გარშემო არსებული უსაფრთხოების გარემოს რადიკალურ გაუარესებას, რაც გამოიხატება ყირიმის ანექსიით აღმოსავლეთ უკრაინაში ომით. ამან შეცვალა, როგორც თქვი, ნატოში მთელი სოფხედველობა, ამ ცვლილებაში ყვება საქართველოს და იწყება შემოდის SNGP. ხა რა არის SNGP? ნატო საქართველოს არსებითი პაკეტი, ქართულად ესე ითარგმნება, Substantial NATO Georgia Package. SNGP არის ნატოს მიერ საქართველოსთვის პრაქტიკული დახმარების გაწევის ძირითადი ინსტრუმენტი. ასე ვთქვათ, მექანიზმია იმისა, რომ ნატოს დახმარება ეფექტურად მოვიდეს საქართველომდე და სწორად იქნას გადანაწილებული. დაახლოებით ესეთი ხედვა ყალიბდება ალიანსში, რომ ვინაიდან საქართველოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით ამ წუთას ჩვენ პოლიტიკური კონსენსუსი არ გვაქვს და მსჯელობა კვლავ მიმდინარეობს, როგორ და რა ვადებში უნდა გახდეს საქართველოს წევრი და ამ დროს იმ რეგიონში, რომელშიც საქართველო ცხოვრობს, უსაფრთხოების გარემო რადიკალურად შეიცვალა და დამძიმდა. ამიტომ ჩვენ ვიწყებთ საქართველოს მხარდაჭერას, რათა მას თავად კონდეს თავდაცვითი შესაძლებლობები. SNGP არის მოიცავდა ათობით პროექტს, ძირითადად თავდაცვის ძალების მიმართულებით, მაგრამ არა მარტო, ზოგადად უსაფრთხოების სექტორს მთლიანად ფარავდა თითქმის, მოიცავდა ათობით პროექტს, ანუ ამ პროექტების პრიორიტეტულობას განსაზღვრავდა ქართული მხარე, წარადგენდა ამას ალიანსი ამას ამტკიცებდა, შემდგომ იწყებოდა მისი იმპლემენტაციის პროცესი. ალიანსში ხდებოდა ადამიანის პიროვნების მოძიება რომელიმე წევრ ქვეყანაში, რომელსაც ანალოგიური რეფორმა განხორციელებული ჰქონდა რომელიმე წევრ ქვეყანაში, რომლის გამოცდილებაც მაქსიმალურად შეესაბამებოდა ქართულ გამოცდილებას. ეს ადამიანი მოვლენებული იქნებოდა საქართველოში, სპეციალური ფონდი კეთდებოდა, რომელ ფონდშიც წევრი ქვეყნები ფინანსების მობილიზებას ახდენდნენ და ეს ადამიანი მის ქართული მხრიდანაც ხდებოდა ასე ვთქვათ, თანა ლიდერის დასახელება კონკრეტული პროექტისთვის და ქართველი და პარტნიორი ქვეყნიდან წარმოდგენილი ლიდერი ერთად მუშაობდნენ პროექტის განხორციელებაზე და ამ პროექტის განხორციელებისთვის ფინანსები გამოიყოფოდა ნატოს მხრიდან. შესაბამისად ხდებოდა არა მხოლოდ ინტელექტუალური დახმარება და ადამიანური რესურსით დახმარება, რომ ჩვენ რეფორმას სწორად გაგვეტარებინა, სწორი გზა გვაგვეყო, არამედ ამ რეფორმის განხორციელებისთვის ფინანსების მობილიზებაც კი დასავლეთიდან ხდებოდა და წევრი ქვეყნების მიერ ხდებოდა. და ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ტრაგიკული ის არის, რომ ეხლა ვიყავით ჩვენ მისულების ზუსტად იმ ეტაპზე, როდესაც SNGP გადადიოდა ყველაზე მნიშვნელოვან ფაზაზე, რაც იყო ის, რომ უკვე უნდა დაწყებულიყო
კონკრეტული შესაძლებლობების განვითარება საქართველოში და ამაში უნდა ჩადებულიყო ფული, კონკრეტული აღჭურვილობის შეძენა, კონკრეტული აპარატურის შეძენა, კონკრეტული შესაძლებლობების შესაქმნელად ინფრასტრუქტურის დაფინანსება. აქ საუბარი არის მილიონებზე, მილიონობით ევროზე. და სამწუხაროდ ეს არის ეს პროცესია გაჩერებული. ეს არის პრაქტიკული მხარე. პოლიტიკურ მხარეს რაც შეეხება უკრაინაში რუსეთის შეჭრამ რადიკალურად შეცვალა ნატოში ხედვა გაფართოებასთან მიმართებაში. და ჩვენს გაწევრიანებას საუბარი ბევრად გამარტივდა უკრაინაში განვითარებული მოვლენების ფონზე, ვინაიდან ნატოსთვის და ზოგადად დასავლეთისთვის ცალსახა გახდა, რომ რაღაცის არ გაკეთება, იმიტომ რომ რუსეთი არ გავაღიზიანოთ, შედეგი არ მოაქვს ამას უბრალოდ. და თუ კი ქვეყანა მზად არის გაწევრიანებისთვის, თუ მას შეუძლია ღირსეული წვლილი შეიტანოს კოლექტიურ უსაფრთხოებაში და ჩვენ ოპერაციებში მონაწილეობით ეს ცალსახად დავამტკიცეთ, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში უფასო ბილეთს არ ვეძებთ არსად, რომ ჩვენ არ ვიქნებით არავისთვის ტვირთი და ჩვენ ღირსეულად შეგვიძლია ვიტვირთოთ კოლექტიური თავდაცვის ტვირთი ჩვენს მხრებზე, ეს ჩვენ დავამტკიცეთ იმ 2 წლეულის განმავლობაში, როდესაც ნატოს ოპერაციებში ვიყავით ჩართული ურთულესი ფორმით, ურთულეს რეგიონებში და ვასრულებთ ურთულეს მისიას და ჩვენმა თავდაცვის ძალებმა და ჩვენმა სამხედროებმა დაამტკიცეს, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში ვიღაცის ხარჯზე არ ვიქნებით, არავითარ შემთხვევაში რაიმეს მხოლოდ მომხმარებლები არ ვიქნებით, არამედ ვიქნებით ღირსეული კონტრიბუტორები იმ უსაფრთხოების გარემოში, რასაც კოლექტიური თავდაცვა ქვია. რა თქმა უნდა, იგივეს მოველით ჩვენც მეორეს მხრივ, როდესაც ჩვენ დაგვჭირდება დახმარება, ჩვენც მივიღებთ ამ დახმარებას. ეს არის ალიანსი ამაზე დგას, ხომ? შესაბამისად 2022 წლის შეცვლილმა გეოპოლიტიკურმა გარემომ ჩვენი ნატოში გაწევრიანების პროცესის პერსპექტივა ბევრად დააჩქარა. მე არ ვამბობ, რომ ეს დღეს მოხდებოდა, მაგრამ ამაზე საუბარი ბევრად გამარტივდა, ვიდრე აქამდე იყო. რადიკალურად შეიცვალა. თემები, რომლებზეც ჩვენ გვიწევდა მტკიცება, რომ ეს ასეა, ამაზე მეორე მხარემ დაიწყო, უკვე ჩვენმა პარტნიორებმა დაიწყეს საუბარი. შესაბამისად, როგორც ნატოს, ასევე ევროკავშირის მიმართულებით, ჩვენ ამ წუთას უნიკალური გეოპოლიტიკური ფანჯარა გვაქვს გახსნილი და ამით არ სარგებლობა ჩემი აზრით უკიდურესი შეცდომა და დიდი დანაშაული იქნება ჩვენი მომავალი თაობების წინაშე. კი ბატონო. SNGP-ზე დავამატებ ერთს, რომ მე მომიწია SNGP-ის ფარგლებში მუშაობა სტრატეგიული კომუნიკაციების ინიციატივის ლიდერი ვიყავი სხვადასხვა პერიოდში და ჩემი შეფასებით ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ეფექტურად და სწრაფად გაგვეკეთებია ის, რის გაკეთებასაც ჩვენ თვითონ თვლიდით საჭიროთ. იმიტომ რომ არასდროს არ ყოფილა, რომ იქიდან უთქვამთ, რომ ეს გააკეთეთ. ყოველთვის ჩვენგან მიდიოდა ასე ვთქვათ ინიციატივა და ინტერესი, რომ ჩვენ ეს გვჭირდება და აბა როგორ დაგვეხმარებით. და რავი, უარი არასდროს არ ყოფილა და ეს ძალიან სასარგებლო შესაძლებლობა იყო, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებებით ჩვენი თავდაცვის ძალების და ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურების წინწაწევისთვის და მეორე რასაც ვიტყვი, ჩვენ ასევე 2016 წელს პირველად ჩავატარეთ ნატო-საქართველოს სწავლება, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო საქართველოს და ნატოს ურთიერთობაში და მე მახსოვს 2016 წელს როცა ჩატარდა ნატოს სამხედროები როცა იყვნენ ჩამოსულები, მანდ გაჟღერდა პირველად გზავნილი, რომ საქართველოს თავდაცვის ძალები სრულად ურთიერთთავსებადია ნატოსთან და ეხლა არის დრო, რომ პოლიტიკური სტრუქტურები და სამოქალაქო სტრუქტურები გახდეს ურთიერთთავსებადი. და ეს იყო ძალიან სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი, რაშიც ლომის წვლილი კი არა, თავიდან ბოლომდე ქართული სამხედროების დამსახურება და იმ სიმამაცის და პროფესიონალიზმის, რაც მათ გამოაჩინეს სხვადასხვა მისიებში და ნატოს სამხედროებთან და ნატოს სტრუქტურებში ურთიერთობის ფარგლებში. ამ ეტაპზე რა მდგომარეობაში არის საქართველოს ნატოს ურთიერთობა? თითქოს ინერციით მიდის, მაგრამ ის ტემპი,
შენარჩუნებული არის თუ არა ის შესაძლებლობები გამოიყენება თუ არა რაც გვაქვს და რა ამ გადმოსახედიდან როგორ ჩანს ნატო საქართველოს ურთიერთობის მომავალი მომავალზე საუბარი ძალიან რთულია ამ წუთას ძალიან რთულია და ძალიან ძნელია იმის განსაზღვრა რა როგორ შეიძლება ეს განვითარდეს მომავალში მოცემულობა დღეს რაც გვაქვს ძალიან ძიმეა ანუ პრაქტიკულ განზომილებაში პრაქტიკული თანამშრომლობის ინსტრუმენტების რაღაც ნაწილი ფუნქციონირებს ინერციით როგორც თავად თქვი მაგრამ ამ ეს ინერცია ძალიან მალე დამთავრდება იმიტომ რომ და რაც მთავარია დამთავრდება ფინანსური მხარდაჭერა ვინაიდან წევრი ქვეყნებისთვის პრიორიტეტული აღარ არის საქართველოს აქ მიმდინარე მოვლენების გამო ამიტომ პრაქტიკული თანამშრომლობა შეიძლება ისეთი იმ პრაქტიკული თანამშრომლობის კუთხით ისეთი მძიმე სურათი არ გვაქვს როგორც პოლიტიკურ განზომილებაში მაგრამ პრაქტიკული ინსტრუმენტები დამოკიდებულია პოლიტიკურ პროცესზე პოლიტიკური პროცესების აქტუალიზაცია იწვევს პრაქტიკული თანამშრომლობის გააქტიურებას ან პირიქით შესუსტებას რაც შეეხება პოლიტიკურ დიალოგს პოლიტიკური დიალოგი რეალურად გაჩერებულია თქვენ ხედავთ რომ ჩვენ აღარ მონაწილეობთ პრაქტიკულად აღარაფერში არც სამიტებში არც მინისტერიალებში ნატო საქართველოს კომისიის ფორმატის შეხვედრები მინიმუმამდე არის დაყვანილი უკვე პოლიტიკური დიალოგის ფორმატები პრაქტიკულად გაჩერებულია. შესაბამისად ამ წუთას არ ვიცი, ამ წუთას რაღაც ინერცია მოყვება ამას, მაგრამ ეს სტაგნაცია დიდხანს თუ გაჩერდა, ეს ინერცია აუცილებლად დასრულდება. ეს არის სტაგნაცია თუ ნელ-ნელა უკან მივდივართ? ანუ ერთ ადგილას არის გაჩერებული თუ უკან მიდის? ხო, შეიძლება იგი იყოს განსხვავება ევროკავშირსა და ნატოს შორის, რომ ნატოს მიმართულებით კონკრეტულ რეფორმებს თუ გავითვალისწინებთ, ჯერ უკუსვლა არ გვაქვს. რაც ევროკავშირის მიმართულებით სხვანაირად რაღაც რეფორმებს ვატარებთ, რომელიც პირდაპირ ინტეგრაციულ პროცესში უკუსვლაა. მაგრამ ნატოს მიმართულებით ეს პროცესი არ არის და იმედი არც იქნება, მაგრამ ზოგადად ქვეყანაში არსებული პოლიტიკური გარემო განსაზღვრავს ნატოსთან თანამშრომლობის ხარისხს, პერსპექტივას და ასე შემდეგ, განსაკუთრებით როცა საუბარია ასპირანტ ქვეყანაზე. ნატო არის სამხედრო ალიანსი, მაგრამ არის სამხედრო პოლიტიკური ალიანსი, ასევე შესაბამისად თუ შენს ქვეყანაში არსებული პოლიტიკური სისტემა რადიკალურად შეუთავსებელია ნატოსთან, არაფერი არ გამოგია. კი ბატონო. და ბოლო კითხვის სახით მინდა ერთ-ერთ მითს შევეხო და ერთად დავძლიოთ ეს მითი, რომ ხშირად სხვადასხვა პოლიტიკური აქტორები იქნებიან თუ სამოქალაქო აქტორები ხას უსვამენ იმ ფაქტს, რომ საქართველოს შეიძლება ვერასოდეს გახდეს ნატოს და ევროკავშირის წევრი. ამ მიმართულებით აი ამ არგუმენტის ფარგლებში ატარებენ იმას, რომ ის რეფორმები და ის ურთიერთობები, რაც არის ამ ორგანიზაციებთან, უნდა შეწყდეს. რა სარგებელი მოაქვს გარდა გაწევრიანებისა და გაწევრიანების შემდეგ მოტანილ მეხუთე არტიკლს და ევროკავშირის წევრობას და ასე შემდეგ. ამ ინტეგრაციის პროცესს ხო აქვს თავისი ძალიან დიდი პოზიტივები. და მინდა რომ ამ პოზიტივებს შევეხოთ და ადამიანებს აუხსნათ, რომ ის არგუმენტი, რომ ჩვენ ვერ გავწევრიანდებით ან ჩვენ არ მიგვიღებენ, საერთოდ არ არელევანტურია იმ სიკეთესთან შედარებით, რა სიკეთეებიც მოაქვს ამ პროცესს. ანუ ჯერ ერთი მე მგონია რომ ის უნდა ვთქვათ, რომ ეს ანუ ნატომ სალსახათა გაცხადებული, რომ საქართველოს ალიანსის წევრი გახდება, ასპირანტის სტატუსი აქვს ჩვენთვის მონიჭებული და
ნატო-საქართველოს დიალოგი მთლიანად საქართველოს გაწევრიანებას ეხება უკვე დიდი ხანია. ის რომ ამ წუთას ვერ უწევრიანდებით, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს შეუძლებელია არავითარ შემთხვევაში. შეუძლებელი რომ იყოს ეს მიზანი მეორე მხრიდან არ იქნებოდა, ხო? ანუ ვის რაში ჭირდება ჩვენი მოტყუება და იმ რაღაც ილუზიაში ყოფნა, რომ სადღაც წევრიანდება. რას აძლევს ეს ნატოს ამის მოტყუება, როცა გვეუბნება, რომ ჩვენ გაწევრიანების გზას ვადგავართ. აი რას არგებელს ნახულობს ამით ნატო. იგივე ეხება ევროკავშირსაც. ეხლა ევროკავშირი კიდევ უფრო ცალსახაა პროცესი, იმიტომ ახლა გავხდით კანდიდატი ქვეყანა, მოგვეცა კონკრეტული მისია, კონკრეტული პირობების შესასრულებლად და ამ კონკრეტული პირობების შესრულების შემთხვევაში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები უნდა დაწყებულიყო. გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყებაზე რეალური პერსპექტივა რაღა უნდა იყოს, ვეღარ ხვდები ამ ადამიანებისთვის. ანუ ეს მთლიანად რუსული დეзинფორმაციული თეზისია, რომ ვერ გავხვდებით. რას ნიშნავს ვერ გავხვდებით? უკვე ინტეგრაციის პროცესში ვართ. ევროკავშირის მიმართულებით ძალიან რეალისტური, პრაგმატული, ძალიან მოკლევადიანი ეს რა ქვია, მოთხოვნები ქონდა წამოყენებული გაწევრიანების მოლაპარაკებების გასახსნელად. გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნიდან საქართველოს ზომის ქვეყანას გასაწევრიანებად არაფერი არ დაჭირდება. იქ შეიძლება ხო არსებობს თურქეთის პრეცედენტი, რომელიც გაწევრიანების მოლაპარაკებებში არის. ეხლა თურქეთის შემთხვევაში რა პრობლემებიც არსებობს, ეს ყველასთვის ცალსახად გასაგებია და ჩვენ შემთხვევაში ეგ პრობლემები არ არსებობს, ვერც იარსებებდა და ასე შემდგომ. ანუ ჩვენი გაწევრიანება დღეს რომ რეალური იყო, ეგეთ რეალური არასდროს არ ყოფილა არც ერთ ეტაპზე და ამას მეორე მხრიდან ლაპარაკებდა და შეხედეთ ევროპული ქვეყნების სტრატეგიულ დოკუმენტებს უმეტესგან იმ დოკუმენტებს, რომლებიც 2022-2023 24 წლებში შეიქმნა, პირდაპირ ეწერა, რომ საქართველო მოიაზრება იმის, რა ქვია, ევროკავშირის მომავალ წევრ ქვეყანად. ამას თავის სტრატეგიულ დოკუმენტებში წერდნენ ქვეყნები და ეს ამისიც თუ არ გვჯერა და იმ გაწევრიანების მოლაპარაკებებისაც თუ არ გვჯერა, ეს ნიშნავს, რომ არაფრის არ გვჯერა, მაშინ მამა ღმერთი უნდა გამოგვეცხადოს და გითხრას ევროკავშირში გაწევრიანდებით და მგონია, რომ არ მოხდება, თუმცა შეიძლება მოხდეს. და ამ ადამიანებს, ანუ ამის თუ არ ჯერათ, არ ვიცი ეს როგორ დავაჯეროთ, მაგრამ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, არსად რო არ წევრიანდებოდეთ და არავითარი მიზნები რომ არ გქონდეთ. ნატოთი დავიწყებ. უკრაინაში ომმა ცალსახად დაგვანახა, რომ თავდაცვის და უსაფრთხოების სისტემა დასავლური ბევრად ჯობს პოსტსაბჭოთა თავდაცვის და უსაფრთხოების სისტემას. ბევრად. უკრაინის წინააღმდეგობა და უკრაინის წარმატება იქამდე სანამ თვალსაჩინო წარმატება ჰქონდა და დღესაც წარმატება ცალსახად ის რომ ამ ზომის სამხედრო მანქანას აჩერებს და მიზერული მარგინალური ესენი აქ რა ქვია თითო და 2 კილომეტრს ის იმას რა ქვია წინსვლას რო წარმოგვიჩენს იმას პროგრესად რუსული მხარე და 3 წლის თავზე უკრაინასთან ომში სოფლიოს ზესახელმწიფო თითო სოფელს და თითო დასახლებას რო იღებს 3 და 4 თვის განმავლობაში ეს ხო ცალსახად მიუთითებს უკვე რომ ეს პოსტსაბჭოთა სისტემა არ მუშაობს უსაფრთხოების უზრუნველყოფისა. შესაბამისად დასავლური სისტემის შექმნა ხო ჩვენს ინტერესებშია, ჩვენი შეიარაღებული უფრო ძალები რო უფრო მოდერნიზირებული იყოს, ჩვენი უსაფრთხოების სისტემები, უსაფრთხოების სტრუქტურები რო უფრო დემოკრატიულ კონტროლს ექვემდებარებოდეს, ეს ხო ჩვენს ინტერესებშია. ეს ხო ამას ხო ვერავინ ვერსად ვერ წაიღებს. ის რომ დემოკრატიული კონტროლი იყოს უსაფრთხოების სექტორზე და სპეცსამსახურები თუ სხვა ძალოვანი სტრუქტურები პოლიტიზირებული არ იყოს და იქ სამოქალაქო პირები იღებდნენ გადაწყვეტილებას და მათი ანგარიშვალდებულება განვითარებული იყოს. ეს ხომ პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება რომ ჩვენ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ და ევროკავშირის მიმართულებით ხომ თვალსაჩინოა შედეგი ხო სუეცის მომაქვს რომ მაგალითი მომაქვს ამ თემაზე საუბრისას რომ ჰაერის კონტროლის სისტემის შემოღება რომ დაგვავალდებულა ასოცირების შეთანხმებამ და ის რომ მანქანების ტექნიკური გამართულობის თემა შემოვიდა ეს ხომ არავის ბრიუსელში ვიღაცის კეთილდღეობას არ ხმარდება ეს ხო ჩვენ კეთილდღეობას ხმარდება რომ ჩვენ გზებზე ნაკლები ინციდენტები მოხდება რომ ჰაერი უკეთესი ხარისხის იქნება ჩვენ ქალაქში ამას ხო ვერავინ ვერსად ვერ წაიღებს არა ეს რეფორმები ხომ ჩვენ გვჩება და საერთოდ არსად რო არ შევიდეთ საბოლოოდ
შეგვრჩება ევროპული სტანდარტის ქვეყანა და ეხლა რომელი სტანდარტის ქვეყანა ჯობია მაგაზე თუ უკამათობთ არ ვიცი ეგეთი ადამიანი ჯერ არ შემხვედრია რომელსაც არ ვიცი ყველა რუსსაც კი ყველა რუსის მიზანია მწვანე ბარათი მოიგოსო როგორც ამბობენ ხო იცით და ასევე მისი მიზანია რაღაცაში რუსეთმა აჯობოს ამერიკას მაგრამ ჯერ ვერ ასე არ ხდება და ანუ ის რომ დასავლური სისტემა უკეთესია დემოკრატიულია ადამიანის უფლებები დაცულია უმცირესობების უფლებები დაცულია არ ვიცი სიცოცხლის ხანგრძლივობა უფრო მეტია ომები ნაკლებია ომები არ არის ნაკლებია კი არა და საერთოდ არა ღირსეული სიბერე გაქვს ღირსეული ჯანდაცვა გაქვს და ასე შემდგომ ადამიანს და ყოველი დილის გათენების არ გეშინია რომ რუსი სადღაც ტანკს დაქოქავს და შემორიხინდება ხო ეს ხო არსად არ მიდის ხო ეს ხო შენი კეთილდღეობა შესაბამისად და ამას რო ყველაფერს თავი დავანებოთ ინტეგრაციული პროცესი საქართველოსნაირ პატარა ქვეყანას აძლევს უმნიშვნელოვანეს გეოპოლიტიკურ კონტექსტს რომ რაღაც დიდის მონაწილე ხდები შენ ინტეგრაციულ პროცესშიც კი არა მხოლოდ გაწევრიანების შემთხვევაში არამედ ინტეგრაციულ პროცესშიც კი და გაწევრიანების შემთხვევაში ხომ დიდი ხომ სოფლიოს უდიდესი ეკონომიკური გაერთიანების მონაწილე ხდები ხო საქართველოსნაირი ქვეყნისთვის შეუძლებელია დამოუკიდებლად ფუნქციონირება და განვითარება ჩვენ კი გვიჩიჩირებენ რომ ნეიტრალიტეტი არის საუკეთესო გამოსავალი საქართველოს მაგრამ ეს არის ტყუილი და ეს არის დეზინფორმაცია არ არსებობს პრეცედენტი წარმატებული ნეიტრალიტეტისა ჩვენი ზომის ქვეყნისთვის და ჩვენი გეოპოლიტიკური მოცემულობისთვის ფინეთზე წარმატებული ვერ ვიქნებით ჩვენ ვერც ეკონომიკას ავწევთ ფინეთის დონეზე და ვერც 300,000-მდე არის ფინეთის სამხედრო რეზერვი, აქტიური რეზერვი, რომ დაჭირდეს კვირეების განმავლობაში 300,000 ჯარისკაცის გამოყვანა შეუძლია. და ფინეთმა გადაწყვიტა, რომ ნატოში უნდა შესულიყო და არა ამ რეზერვის ხარჯზე ყოფილიყო. ხო? შეუძლებელია, ამ რეალობაში შეუძლებელია ერთადერთი გამოსავალი არის ვიყოთ დიდი დემოკრატიული გაერთიანებების ნაწილი რომელიც უზრუნველყოფს ჩვენ მშვიდობიან განვითარებას. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო საუბრისთვის. არის რაღაც თემები შეიძლება რასაც ვერ შევეხეთ ან ვერ დავფარეთ, მაგრამ ეს შეგვიძლია უკვე მომავალი საუბრისთვის შემოვიტოვოთ. ცოტა ხანგრძლივი მოგვიწევს. ხანგრძლივი არის, მაგრამ ძალიან საინტერესოა და ვფიქრობ ძალიან საჭიროა ამ თემებზე ღიად საუბარი და გულწრფელად საუბარი. აშკარად ობიექტური თვალსაზრისიდან დანახვა და მაყურებლისთვისაც რომ დავანახოთ პროცესები როგორ მიმდინარეობს და ესე ცალსახად აქეთ-იქით არ არის და მარტივად არ არის საქმე. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა შენ. ჩვენ კი დაგიბრუნდებით შემდეგ სამშაბათს ისევ 8 საათზე. მანამდე გთხოვთ მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, აქტიუროთ კომენტარებში და გამოიწეროთ ჩვენი ანუ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის YouTube-ის გვერდი.